ამ ეპიზოდში შევეხებით ურთიერთობებს და ვეცდები, რომ ყველა ის მნიშვნელოვანი ურთიერთობების ტიპები განვიხილო, რომელიც ზოგადად დედამიწაზე არსებობს. შევეხებით ტყუპსულებს, ასევე არხად და მაგირანს, კარმულ ურთიერთობებს, ნუანათესავე სულების ურთიერთობებს და მოკლედ რა რომელ ეტაპზე ხდება და როდის როგორი ადამიანები გვხვდებიან. ეს თემა ძალიან მოთხოვნადია და რა თქმა უნდა, ამას თავის საფუძველი აქვს, იმიტომ რომ ურთიერთობები არის ის თემა, რომელშიც ჩვენ ყველაზე მეტად გვეძლევა განვითარების საშუალება და ურთიერთობები, ბევრი ადამიანს ასე აქვს აღქმული, რომ ეს უნდა იყოს სიამოვნების და რაღაცა ტკბობის არეალი და მათთვის კომფორტის არეალი და ასეც არის ასტროლოგიურად თუნდაც მეშვიდე სახლი ურთიერთობების სახლის სიამოვნების სახლი არის, გამისახლია, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მეშვიდე სახლი არის პირველი სახლის ზუსტად საპირისპიროდ, ანუ პირველი სახლი ვართ ჩვენ, ხოლო მეშვიდე სახლი არის ჩვენი პარტნიორი, რომელიც რა თქმა უნდა იქნება საპირისპირო პოლუსის და ასე არის სამყაროში მოწყობილი, რომ მთელი იდეა იმისა, რომ ჩვენი პარტნიორი არის ჩვენი საწინააღმდეგო პოლუსი და თან აქ უნდა მივიღოთ სიამოვნება და თან აქ უნდა გავიზარდოთ, ანუ ეს არის მთლიანად შინაარსი, რა უნდა მოხდეს პირად ურთიერთობებში. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ უფრო მოლოდინები ადამიანებს, ალბათ უფრო პატარა ასაკში, მაგრამ შეიძლება მეც გვაქვს ის, რომ ურთიერთობა უნდა იყოს რაღაცა ტკბობის არეალი, სიამოვნების და ყველა ჩვენ ადამიანს ვეძებთ, ხო? გვეპარება ხოლმე ყურადღებიდან ის, რომ ასევე ურთიერთობა არის ზრდის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება და სამყაროში ესე არის დალაგებული, რომ ყველაზე მეტად იმ ადამიანთან და იმ გარემოში ვიზრდებით, რომელთანაც 24 საათი ვატარებთ, ანუ ყველაზე ახლო ადამიანთან. ასე არის მოკლედ ამ სამყაროს აგებულება დაწერილი. აქედან გამომდინარე, არის ძალიან ბევრი უსიამოვნებები ყოველთვის გვხვდება ურთიერთობებში და ყოველთვის ურთიერთობებში ძალიან ვიზრდებით და მაშასადამე ძალიან ვიტანჯებით, იმიტომ რომ ისევ და ისევ მოლოდინები გვაქვს, რომ აქ მხოლოდ სიამოვნება უნდა მივიღოთ ხოლმე. ურთიერთობები ასე მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ მაღალ განვითარებაში, ხო, როდესაც მოდიან ვარსკვლავური სულები დედამიწაზე, ხო, ისინი, ანუ ჯერ ხომ მთლიანად ყველა მატერიალური გამოვლენა თვითონ ღმერთის ანარეკლია და ღმერთის ფრაქტალური ჩაშლა არის და ანუ ეს ვარსკვლავური სულების ურთიერთობებიც არის ერთი სულის კიდე უფრო ქვედანაყოფი, ანუ ორად დაყოფა, სადაც ადამიანს უნდა, უბრალოდ სულს უნდა, რომ თავის პოლარობასთან გაყოფილად მიიღოს გამოცდილება, ანუ აი მაგალითად ეხა რასაც წარმოვადგენ მე მთლიანობაში, ხო, ჩემ ინდივიდში. აი ეს კიდე ორად რო გავყო და რაღაცა ნაწილი ცალკე სხეულში რო იყოს და რაღაცა ნაწილი ჩემ თავში რო დარჩეს და იმასთან ურთიერთობით რომ მინდოდეს განვითარება, ხო? იმიტომ რომ ყველაფერი რაც თავის თავში სრულქმნილი არის, იქ არ ხდება შემეცნება. შემეცნება ხდება, როდესაც რაღაცას აღვქვამთ ჩვენს გარეთ, რაღაცა თითქოს და შემოსაზღვრულია, რაღაცა სხვა სხეულით, სხვა ცნობიერებით, სხვა ენერგიით და ასე შემდეგ. თუმცა საერთო ჯამში ყველაფერი, რა თქმა უნდა, ერთიანია და მთლიანობა და ყველაფერი ღმერთის ნაწილია, მაგრამ სწორედ ასე ხდება შემეცნება, ანუ ფრაქტალური ჩამოშლით, ილუზორული გაყოფის რაღაცა განცდით, შეგნებით, შეგრძნებით და სწორედ ასე ხდება ყველაზე სწრაფი განვითარება, იმიტომ რომ ყველაფერი თუ ჩემში არის და მე ღმერთი ვარ, მაშინ არცად არ მაქვს არაფერი წასასვლელი და არც გასართობი და არც განსანვითარებელი და არც შესამეცნებელი, იმიტომ რომ ყველაფერი უკვე ჩემშია. და სწორედ მაგიტომ მოვდივართ მატერიალურ სამყაროებში, რომ ესეთი დაყოფები მოხდეს, ჩვენ ჯერ ღმერთიდან გამოიყოფა რაღაც სულები, მერე ჩამოდიან უფრო დაბალ, ანუ უფრო მატერიალურ განსხვავებებში და აი ეს რაც უფრო მყარი მატერიალური განზომილება არის, მით უფრო აი ეს დაყოფობადობის შეგრძნება უფრო ესეთია, ხო, ხისტი არის, ანუ თუნდაც ნებისმიერ ადამიანს ძალიან ადვილად შეგიძლიათ ახლა გააცნობიერებთ, სად მთავრდება პირობითად თქვენი ფიზიკური სხეული და სად იწყება მეორე ადამიანის ფიზიკური სხეული. ხო, ძალიან ადვილია, იმიტომ რომ ფიზიკური სხეული არის ძალიან მყარი რაღაცა ბიოლოგიური სხეული, რომელშიც ადვილია, რომ ჩვენ გავყოთ. თუმცა სხეულები რომ მოგვაშოროთ და ჩვენი მაღალი საწყისი, სადაც არის იმ მდგომარეობაში, ყველა ერთიანი ვართ და
ერთ-ერთ ჰიპნოთერაპიაში თქვა ერთმა გოგომ, რომ აი ამ მდგომარეობაში მე სიცარიელე ვარო. არაფერი არ ვარო, მაგრამ თან ყველაფერი ვარო და აი გვერდზეცო ძალიან ბევრი სიცარიელი არისო, მაგრამ აი ეს კონკრეტულად მე ვარო ეს სიცარიელეო და ის სხვა ის სიცარიელე კიდე სხვა სიცარიელი არისო. ანუ მაღალ დონეზეც არის ეს დაყოფადობა, მაგრამ ასეთი თვალსაჩინო და ასეთი ფიზიკურად განსაზღვრადი არ არის, ხო? იმიტომ რომ იმ სიცარიელეში შერწყმა შეეძლო, ანუ მე შემიძლია იმას შევერწყავ, შემიძლია გამოვიყავ, მაგრამ მაინც უსხეულო და აი არაფრით განსაზღვრული და შემოსაზღვრული არისო, ხო? თავისულის მაღალ ერთ-ერთ რომელიღაცა მაღალ გამოვლენებაში. ხო და ფიზიკური სამყარო არის მაგიტო, რომ ჩვენ მაქსიმალურად აი რაღაცა მყარ სხეულებში შემოვიდეთ, სადაც ფიზიკურადაც, მენტალურადაც, ემოციონალურადაც და საერთოდ ყველანაირად გვექნება ეს გაყოფილობა, რომ მე ვარ და სხვა სხვები არიან და ზოგადად გარე სამყაროა, ეს მე ვარ და დანარჩენი გარე სამყაროა. ანუ აი ამ გამოცდილებებს გავდივართ ასეთ მყარ მატერიალურ სამყაროებში, როგორიც არის მათ შორის დედამიწა. და იმისთვის, რომ ჩვენ განვითარდეთ და აი ამ მყარ მატერიალურ სივრცეებში გავაცნობიეროთ ის უმაღლესი დებულებები და მდგომარეობები, რომელიც სულის მდგომარეობაშია, ამისთვის სამყარო ყოველთვის გვახვედრებს ჩვენთვის პოლარულად განსხვავებულ ადამიანებს. ანუ მათ შორის, რა თქმა უნდა, ისეთებს, რომლებიც გვგვანან, იმიტომ რომ ესეც ჩვენი ფსიქიკისთვის საჭიროა, ხო? რომ ანუ ყველას გაყოლებათ ალბათ მეგობარი და ქალწმაკაცი, რომელთანაც რაღაცა სინქრონულ პროცესებად გადიხართ, ხო, ცხოვრებაში, ანუ მსგავსი რაღაცები ხდება. იმიტომ რომ სამყაროში მსგავსების პრინციპიც არსებობს და განსხვავების პრინციპიც არსებობს. თუმცა ადამიანები, რომლებიც ჩვენგან განსხვავებულები არიან და მათთან გვიწევს რაღაცა სულიერი ზრდის გავლა, ხო? ანუ ასეთ ადამიანებთან უბრალოდ ვითარდებით, ხოლო მსგავს ადამიანებთან უბრალოდ ვაზიარებთ და ჩვენი რაღაცა კომფორტის ზონა არის, სადაც დაცულად გრძნობთ თავს და ნუ ესეც საჭირო არის დედამიწაზე. თუმცა რეალურად ურთიერთობებში ყოველთვის ჩვენ საპირისპირო ენერგიის ადამიანებთან შევდივართ, ხო, როგორც თქვი, ასტროლოგიურ რუკად ზუსტად ესე არის მოწყობილი, პირდაპირ გვეუბნება, რომ ჩვენი ბიოლოგიური სხეულები მატერიალურ სამყაროში ასე არის მოწყობილი, რომ თუ ასცდენტი ხარ მე, იმის საპირისპირო იქნება შენი პარტნიორი, ხო? ესე უხეშად რო განვიხილოთ, ხო და აქედან გამომდინარე ურთიერთობები არის ყველაზე რთული, ყველაზე კომპლექსური და ყველაზე საინტერესო ამავდროულად იმისთვის, რომ ჩვენ განვითარდეთ, შევიმეცნოთ, ვისეავნოთ კიდეც, მაგრამ ხანდახან არის ესეთი ურთიერთობები, კი არა და ძალიან ხშირად, როდესაც ჩვენ სიამოვნების მიღება გვიჭირს ხოლმე. ამაზე კიდე მოვყვები, რატო გვიჭირს სიამოვნების მიღება, მოდი ახლა უბრალოდ კლასიფიკაციას ჩამოვთვლი, როგორი სახის ურთიერთობები არსებობს ძირითადად დედამიწაზე. მოდი დავიწყოთ იმითი დაყოფა, რომ დედამიწაზე არიან ეგრეთ წოდებული ვარსკვლავური სულები და ეგრეთ წოდებული დედამიწისეული მატერიალური სულები. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცაზე მეტია ან ნაკლებია. უბრალოდ სულების სხვადასხვა კლასიფიკაცია არსებობს, მაღალ შრეებში ეს ინფორმაცია, სხვანაირად მოვიდა ენერგეტიკულად, როგორც აბსოლუტური ბალანსი ერთი მეორისა, მაგრამ იმისთვის, რომ ხა აუხსნა და რაღაც სიტყვებით გადმოუცე რა იგულისხმება, რა თქმა უნდა რაღაცა ტერმინები მივანიჭო, რომ გასაგები იყოს, რაზე არის საუბარი. ამიტომ ზოგადად მოდი დავარქვათ დედამიწისეული მატერიალური სულები და ვარსკვლავური სულები. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ვინმეზე მაღლა არის ან დაბლა არის, უბრალოდ სხვადასხვა როლები აქვს. რაც შეეხება ვარსკვლავურ სულებს, ვარსკვლავური სულები არიან სულები, რომლებიც ძალიან მაღალი რანგის სივრცეებიდან მოდიან, ზოგი მე-6, ზოგი მე-10, ზოგი მე-12 განზომილებიდანაც მოდის ხოლმე. მაგალითად, არქტური არის ძალიან მაღალი განზომილების სივრცე, ან იგივე არქიტექტორების სივრცე, საიდანაც ძალიან მაღალი განზომილების სულები მოდიან მატერიალურ სამყაროებში და მათი მიზანი არის ის, რომ უბრალოდ შემოიტანონ მატერიალურ სამყაროში რაღაცა ახალი კუბიკები, ჩამოიტანონ, იმიტომ რომ დედამიწა არის დახურული სივრცე, დახურული ეკოსისტემა არის და აქ ვერაფერს ახალს ზევიდან ესე ვერავინ ვერ ჩაერევა, ანუ ჩვენ გვახასიათებს თავისუფალი ნება, თავისუფალი არჩევანის უფლება სამყაროში, ესეც გარკვეულწილად შეზღუდულია, მაგრამ რაღაც პროცენტულობით არსებობს, მოდი ამ ეტაპზე მხოლოდ ესე განვიხილოთ, დეტალურად არ არის საჭირო ხამაში ჩასვლა.
და აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს თავისუფალი ნება, ხო? შესაბამისად, ზევიდან ჩარევაც არის გარკვეულად შეზღუდული. ანუ თუ ჩვენ მოგვწეს თავისუფალი ნებით ოპერირება, მაშინ აღარ ერევიან, ხო? და გვიყურებენ და გველოდებიან, აბა რას ვიზამთ და როგორ ვიზამთ. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ როცა ეს იმ ეპიზოდში უფრო კარგად მაქანხელული, სადაც საუბრობ მოხალისე სულებზე, როდესაც ის ეპიზოდი თუ არ გაქვთ ნანახი, ამ ვიდეოს ქვეშ იქნება ლინკი და შეგიძლიათ უყუროთ. ხო და როდესაც მოკლედ დედამიწაზე დაიწყო, ასე ვთქვათ, ადამიანების ევოლუცია და ზოგადად დასახლება და განვითარება, ამ ჩვენი თავისუფალი ნებიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი რამე დავაზარალეთ დედამიწაზე და დავაშავეთ და თუ რა ვიცი, დღეს მივიხედავთ რა ხდება დედამიწაზე, ძალიან ცხადია, რომ ძალიან ბევრი რამე გვაქვს გაფუჭებული, იმიტომ რომ რეალურად, რა ვიცი, ომი არ უნდა არსებობდეს, ამდენი შხამი საჭმელში არ უნდა არსებობდეს და ნუ 1000 კიდე სხვა რაღაცა, ხო? და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ეს აი წარმოიდგინეთ 5 წლის ბავშვს რომ ისცა სრული თავისუფლება, რომელმაც ჯერ არანაირი რაღაცა მოქმედების წესები არ იცის ამ სამყაროში და გაუშვა ქუჩაში ღამე და როცა უნდა წავიდეს, როცა უნდა მოვიდეს, ანუ რა თქმა უნდა ეს გამოიწვევს ერთი მხრივ პატარა ბავშვის რაღაცებში უფრო სწრაფ ზრდას, მაგრამ რაღაცებში აუცილებლად ის დაზარალდება და სადღაც კისერს მოიტეხავს, ხო? ამიტომ ასეთი რამე რო არ მომხდარიყო, ანუ მაღალვიბრაციული, ანუ ეგრეთ წოდებული ვარსკვლავურმა სულებმა, რომელსაც შეგვიძლია მეორე მხრივ დავარქვათ იგივე მოხალისე სულები, დაიწყეს მატერიალურ სამყაროში ინკარნაცია, რომ მათ შემოეტანათ ის რაღაცა მუხტი ის რაღაც ახალი აგურები, რომ ჩვენი ცნობიერება, ანუ დედამიწისეული მიმდინარე ცნობიერება, ცოტა აემაღლებინა და დაგხმარებოდნენ, რომ ესე ვთქვათ, ჩვენი თავი არ გადაგვეჩეხა სადმე და აქედან გამომდინარე დედამიწაზე ინკარნირდებიან ვარსკვლავური სულები. იმისთვის, რომ ვარსკვლავური სულების ეფექტურობა მეტი იყოს დედამიწაზე და ასეთ მყარ მატერიალურ სამყაროში მოხდა ძალიან აი ატომის დონეზე გახლეჩვა და ჩამოსვლა, ხო? ანუ ფაქტიურად რაღაცა ღმერთიდან ჩამოიშალა რაღაც მაღალვიბრაციული სული, მერე კიდე ჩამოიშალა, მოკლედ რა ძალიან ბევრი გაყოფარი და ნუ ბოლოს მატერიალურ სამყაროში ჩამოდის, ხო? ეს არ ნიშნავს, რომ თვითონ სული ჩამოდის, ანუ ესე ვიზუალურად რო დაგანახოთ, ყველა სივრცეზე მაინც ეს ჩვენი სულიც იქ არის, სადაც იყო, ღმერთის ნაწილიც ვართ, იმის, ანუ ყველგან ერთდროულად ვართ რეალურად, მათ შორის მატერიალურ სამყაროში. ეს უბრალოდ ისე, რომ ზოგჯერ უკითხავთ, რომ ეხა აქ რო ვარ, იქ როგორ ვარ და ასე შემდეგ. ხო და ვარსკვლავური სულები რეალურად არიან იმითი დაკავებული, რომ მათ რაღაც საქმე აქვთ რა დედამიწაზე. ისინი არ მოდიან მაინც და მაინც სიამოვნებებისთვის, კი არა და არ მოდიან სიამოვნებების მისაღებად, რა თქმა უნდა ეს მატერიალური სამყაროს შემადგენელი ნაწილია და ეს აუცილებლად უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელია, როცა მოდიხარ ბიოლოგიურ მყარ მატერიალურ სხეულში, რომელსაც თავისი კონფიგურაცია აქვს და გააჩნია ნერვული სისტემა, რომელიც რაღაცებზე რეაგირებს ასე თუ ისე, ხო? შესაბამისად, ჩვენი ნერვული სისტემის მუშაობისთვის, სწორი ფუნქციონირებისთვის, რა თქმა უნდა, საჭირო რომ გარკვეულწილად იყოს სიამოვნებაც და ყველაფერი იყოს დაბალანსებულად, მაგრამ რეალურად ანუ ვარსკვლავური სულები მოდიან გარკვეული ეს ხმა მაღალი სიტყვა რო ვთქვათ მისიისთვის. მათი მისია არის, რომ დედამიწაზე ამ დახურულ ეკოსისტემაში შემოიტანონ რაღაც ახალი იმპულსი, დაბადონ ახალი ცნობიერება და მანამდე რომ ცუდად გამოვიყენეთ კაცობრიობამ ჩვენი თავისუფალი ნება და რაღაც შეცდომები დაუშვეთ, ამ შეცდომების გამოსწორებაში დაგვეხმაროს, ხო? ანუ ცოტა დაგვეხმაროს ზრდაში, რომ ჩვენ იგივე რაღაცა გადაშენების ხوارზე არ დავუდგეთ, იმიტომ რომ თუნდაც, რა ვიცი, დღესდღეობით ამდენი ატომური იარაღი რომ არსებობს, რომელსაც ჩვეულებრივად შეუძლია რომ დედამიწა ერთ წამში გააქროს, ეს ალბათ ამეთანხმებით, რომ არ არის მაღალი ცნობიერების მდგომარეობა, თუ კაცობრიობას შევაფასებთ, ეს არის ძალიან დაბალი, აი ბავშვის დონის, 5 წლის ბავშვის დონის ცნობიერება რაღაცა შტაბს რო აშენებს და ომობანას რო თამაშობს ხოლმე. და შესაბამისად იმისთვის რომ ეს ვარსკვლავური სულები გაცნობიერდნენ, იმიტომ რომ ვარსკვლავური სული ხა ჩვეულებრივად პატარა ბავი, ყველა მოვდივართ ერთნაირად ხო ვიბადებით დედის მუცლიდან და ყველა ვიზრდებით და ერთნაირ გარემოში ვართ და იქიდან გამომდინარე რომ ამ ვარსკვლავურ სულს რაღაც ეტაპზე ჭირდება გამოღვიძება და როგორც წესი ამ გამოღვიძებას და სულიერ გზას რასაც ვეძახით, ეს სწორედ ვარსკვლავური სულების გზა არის და არა მიწიერი სულების, ხო? იმიტომ რომ
რომ გამოღვიძება ვისჭირდება, რატო უნდა გამოიღვიძო, საიდან უნდა გამოიღვიძო, იქიდან უნდა გამოიღვიძო, რომ ვარსკვლავური სული რო ჩამოდის დედამიწაზე და პატარაობაში რო იზრდება და ამ გარემოშია და აი ამ დედამიწისეულ კანონებში ექცევა და როცა პატარა ბავშვი მისი ნერვული სისტემა მიმულია დედაზე, მშობლებზე, მერე მასწავლებელზე, გარემოზე და ასე შემდეგ, ხო? მას ჭირდება სადღაც თავის გახსენება და გაცნობიერება, ხო? მაგრამ ესე თავისით არ ხდება ეს როგორ უნდა გაგახსენდეს ხო შენით თუ რაღაცა შესაბამისი პირობა არ შეიქმნა შესაბამისად ურთიერთობები არის გადასარევი პირობა იმისა რომ შენი თავი გაიხსენო იმიტომ რომ შენი თუ ვარსკვლავური სულების ურთიერთობაზე გვაქვს საუბარი შესაბამისად რა მოხდება რომ შეხვალ ურთიერთობაში შენს მონათესავე სულთან ან ტყუპ სულთან ან შენს არხათთან ან მაგირანთან ან აქტივატორთან ამაზეც ვისაუბრებთ ამ კლასიფიკაციაზე რა რას გულისხმობს და იწყება მთელი რიგი პრობლემები, საიდანაც იწყებს მე ადამიანი ქექვას და სადღაც რაღაცა წლების განმავლობაში გადის იმაზე, რომ თურმე არის ვარსკვლავური სული და ახსენდება თავისი მისია და მე ემსახურება თავის საქმის ესე მარტივად რომ ვთქვა, თუმცა ეს რა თქმა უნდა რთული პროცესია და ძალიან ბევრ წელს მოიცავს. მოდი დავიწყოთ ვარსკვლავური სულების განხილვა, ანუ twin flame-ებით, ანუ ეგრეთ წოდებული ტყუპის სულებით. ანუ ტყუპის სულებიც არიან ვარსკვლავური სულები, არხატები და მაგირანებიც არიან ვარსკვლავური სულები და მოდი დავიწყოთ აქედან განხილვა. ანუ იდეაში ტყუპის სულები და არხატები და მაგირანები ორივე არიან ვარსკვლავური სულები, ოღონდ მან განსხვავდება მისიის დონით და მათი გაცნობიერებისა და განვითარების დონით, ხო? იმიტომ რომ ტყუპის სულები ეს არიან ერთი სულის გახლეჩვა და ორ ნაწილად ჩამოსვლა. ოღონდ ტყუპის სულები ბიოენერგეტიკულად როცა უყურებ ხოლმე ყველა ჩაკრაში არ არიან დასინქრონებულები, ну გულის ჩაკრა რა თქმა უნდა შეერთებული აქვს, დაბალ ჩაკრებში რომელიღაცა შეიძლება ქონდეთ, რომელიღაცა არა, მაგრამ მეშვიდე ჩაკრის დონეზე ისინი არ არიან გამთლიანებულები და არ აქვთ ერთმანეთთან კავშირი. რაც შეეხება არხატებს და მაგირანებს უფრო მეტ ჩაკრაში აქვთ კავშირი და განსაკუთრებით ზედა ჩაკრებში და განსაკუთრებით გამოსაყოფია, როცა ვუყურებთ ხოლმე რომ მეშვიდე ჩაკრაში იყოს ხოლმე კავშირი აუცილებლად. ფუნქციურად კი ასე განსხვავდებიან ერთმანეთისგან, რომ მოდი ავიღოთ ესეთი საწყისი საბაზო ტერმინი, როგორც ვარსკვლავური სული. ანუ ვარსკვლავური სულიც ერთ ცხოვრებაში შეიძლება ვერ ასწრებდეს იმ საქმის გაკეთებას, რომლისთვისაც ის მოდის დედამიწაზე, ხო? იმიტომ რომ ამ დედამიწას სჭირდება თავისი ადაპტაცია, უნდა ჩამოვიდეს, ჯერ რაღაც უნდა შეიგუოს, ანუ არ არის მარტივი, როდესაც ღმერთი ხარ და უპირობო რაღაც სიყვარულის და უპირობო ნეტარების ნაწილი და მე მოდიხარ მატერიალურ სამყაროში, სადაც ბომბებს აფეთქებენ. ამიტომ ვარსკვლავურ სულებსაც სჭირდებათ ხშირ შემთხვევაში საკმაოდ ბევრი ინკარნაცია, რომ ის მართლა თავიანთი სათქმელი და თავიანთი გასაკეთებელი გააკეთონ, რისთვისაც მოდიან. შესაბამისად ეს ვარსკვლავური სულები ნელ-ნელა, ანუ მათაც აქვთ გარკვეული ევოლუცია, ხო? ანუ ჯერ თავიდან შეიძლება უბრალოდ არანაირი მათი ეს twin flame ან თავიანთი არხატი და მაგირანი საერთოდ არ შეხვდნენ, იმიტომ რომ ინდივიდი რაღაცა ვარსკვლავური სული თავიდან იწყებს უბრალოდ რაღაცა გაცნობას, რა ხდება საერთოდ სად მოვედი, რას ვაკეთებ, ნელ-ნელა მიდის ამ გზაზე. რაღაც ეტაპზე, როდესაც ადამიანი უკვე ამ მატერიალურ სამყაროში ვარსკვლავური სული მომწიფდება და უკვე ადაპტირდება მატერიალურ სამყაროსთან და უკვე შესაძლებელია, რომ მან დაჩქარებით გაიაროს გარკვეული განვითარების გზა, სწორედ მაშინ მოდიან მათთვის თავიანთი twin flame-ები, ანუ იგივე ტყუპის სულები, ან თავიანთი არხატები და მაგირანები. twin flame-ებს რაც შეეხება, twin flame-ები არის განვითარების ის ეტაპი, როდესაც ადამიანი აი ესეთი ანალოგი რომ მოვიყვანო, მაგალითად, ახლა პირველ კლასში რო შეეც ადამიანი ხო ძალიან მარტივ მასალას სწავლობს, მეორე კლასშიც რაღაცა მარტივ სწავლობს. მერე მე-6 თუ მე-7 კლასიდან უკვე შემოდის ფიზიკა, ქიმია და რაღაცები, ხო, უფრო ურთულდება და ნუ რაც უფრო მაღალ კლასში არის, უფრო რთული გაკვეთილები აქვს. შესაბამისად, აი როცა უკვე აი სადღაც ფიზიკა, ქიმია რო იწყება და უკვე რო ბავშვი მომწიფებულია, გონება გააქტიურებული აქვს, მიჩვეულია ამ სკოლის რეჟიმს და ნუ ასე შემდეგ, აი სწორედ მან შემოდის უკვე ურთიერთობების თემა. გულისხმობ
უკვე კვანტურ ურთიერთობებს, თორემ მანამდე ინკარნაციებში კვანტური სული როცა თავიდან მოდის, ხო, ვარსკვლავური სული იგივე როცა მოდის მატერიალურ სამყაროში, თავდაპირველად მას შეიძლება ძალიან სხვადასხვანაირი ურთიერთობები ქონდეს, მათ შორის ასევე ვარსკვლავურ სულებთან ან მიწერ სულებთან, მაგრამ უბრალოდ ჩვეულებრივი ურთიერთობები იყოს, არაფერი თავისი მისი არ გააცნობიეროს და არაფერი უბრალოდ იცხოვროს და მისი ცხოვრების შემადგენელი ნაწილი იყოს ურთიერთობა. თუმცა ვარსკვლავური სულები ყოველთვის იტანჯებიან ხოლმე ანუ ჩვეულებრივ ურთიერთობებში, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ რაღაცა დიდისთვის არიან ხოლმე მოსულები. ზოგადად ურთიერთობებზე, კვანტურ ურთიერთობებზე ცალკე პლეილისტი მაქვს და შეგიძლიათ თუ არ გინახავთ წინა ვიდეოებიც, მაქვს უკვე რამოდენიმე ვიდეო, წინა ვიდეოებსაც გადახედოთ, მათ შორის ეს ეპიზოდიც მაგ პლეილისტში იდება. რა განსხვავება ახლა twin flame-ებსა და არხატებს და მაგერამ შორის? ანუ twin flame-ური კავშირი არის კავშირი, როდესაც აი ეხლა ვიწყებთ რაღაცა მისიის გზაზე დადგომას ვარსკვლავური სულები და ხვდებით ჩვენს იგივე ჩვენ თავს, რომელიც მეორე ფიზიკურ სხეულში არის გამოვლენილი და აი ამ ხახუნის ძალით ხდება ჩვენი მეტად ევოლუციონირება. მაგრამ ამ შემთხვევაში twin flame-ური კავშირი არის კავშირი, როდესაც ანუ ჯერ ბევრი არ მოგვეთხოვება, ანუ ჯერ უნდა გავცნობიერდეთ ვინ ვართ, ჯერ უნდა გავაცნობიეროთ რას ვემსახურებით, რატო ვართ დედამიწაზე, გავიხსენოთ რომ ვარსკვლავური სული ვართ და ამ ურთიერთობაში ვისწავლოთ უპირობო მიმღებლობა, უპირობო სიყვარული და ასე შემდეგ, ხო? თან ყოველთვის twin flame-ებში და არხატებში და მაგირანებში რა თქმა უნდა პოლარობებია, ხო, გამოვლენილი, ანუ შენ თუ პლუსი ხარ, ის მინუსია და როგორც წესი ასევე ასეთი ტიპის ადამიანები ერთმანეთს ისეთ ეტაპზე ხვდებიან, როცა ერთი მეტად მაღალ ლეველზე არის ცხოვრებისულად და მეორე ბევრად დაბალ ლეველზე, ან ცნობიერად, ან ფიზიკურად, ან ისე, ან ასე. ხო, და აქედან გამომდინარე, twin flame-ური კავშირი არის სწორედ ეს კავშირი, რომ ჩვენ უბრალოდ უნდა ვისწავლოთ, რომ ჯერ გავძლიერდეთ აქ დავიმკვიდროთ ადგილი, twin flame-ი გადასარევი საშუალებაა, ჩვენი ბნელი მხარეები დავინახოთ და ნუ ასე შემდეგ. და როცა ამ ყველაფერს უკვე ჩვენში დავლაგდებით, ასე ვთქვათ, ხო? მერე უკვე სული ევოლუციონირებს და მერე უკვე ხდება შემდეგი ეტაპის ჩამოსვლა, როდესაც უკვე ხდება არხატისა და მაგირანის მდგომარეობა. ეს არის იგივე, ანუ არხატი და მაგირანიც იგივე twin flame-ია, უბრალოდ უფრო სხვა მაღალი იდეით, ანუ ზუსტად იმ იდეით მოსვლა, უკვე განვითარებულ მდგომარეობაში მოსვლა, როდესაც უკვე ჩვენ კი გავიგეთ რა ხდება და ახლა დავბალანსდით და რაღაცები, მაგრამ ეხა რაღაცა საქმეც გვაქვს და მისიაც გვაქვს გასაკეთებელი. ну რა თქმა უნდა twin flame-ესაც აქვთ მისია, მაგრამ ძირითადად მათი მისია არის უფრო თავის თავში განღმრთობა და ქრისტეს ცნობიერებამდე ასვლა, ესე უხეშად რო ვთქვა. და არხატებს და მაგირანებს უკვე მისია აქვთ, რომ არა მარტო თვითონ, არამედ სხვა ადამიანებიც უნდა აიყვანონ მაგ ცნობიერებაში და შესაბამისად უკვე ანუ თუ არხატი და მაგირანი არსებობს, ესე იგი მას წინ უსწრებდა twin flame-ები, წინ უსწრებდა უბრალოდ ვარსკვლავური სულის ინკარნაციები, რომელიც რაღაცნაირად ნელ-ნელა ვითარდებოდა სული, რომელიც აქამდე მოვიდა. ურთიერთობის დინამიკა ვარსკვლავურ სულებში არის ძალიან რთული, როგორც twin flame-ებში, ასევე არხატებში და მაგირანებში, იმიტომ რომ როგორი უპირობო და რაღაცა განხრთობილ მდგომარეობებშიც არ უნდა მოვექცეთ, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს ადამიანები არიან ჩვენი პოლუსები და რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდი მიუღებლობები, ყველაფერი მოკლედ რის მიუღებლობაც გვაქვს, ამ ადამიანთან გვიტრიგერდება და ამ ადამიანებთან ამოიქექება ხოლმე. რა თქმა უნდა, აქ ვიცი, რომ ყველას ძირითადად ყველა ერთ ეგოს მეკითხება, რომ უნდა იყვნენ თუ არა ტყუპისულები ერთად, საბოლოოდ და იქნებიან თუ არა ერთად და ასევე უნდა იყვნენ თუ არა არხატები და მაგირანები ერთად და საბოლოოდ უნდა იყვნენ თუ არა ერთად. პასუხი არის ცალსახად კი, ოღონდ ეს კი არის, ანუ შეიძლება არ დადგეს რამოდენიმე ცხოვრების განმავლობაში და შეიძლება მთელი ცხოვრების განმავლობაშიც, მიმდინარე ცხოვრების განმავლობაში თუ გყავთ თქვენ twin flame-ი ან იგივე არხატი ან მაგირანი, შეიძლება პერიოდულად მოხდეს გადაკვეთა, მერე პერიოდულად მოხდეს დაშორება, ისევ გადაკვეთა, ისევ დაშორება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს როგორც თქვი, არ არის კომფორტული ურთიერთობა და ახლა ყველას რაღაცა საოცნებო თემა აქვს, რომ თავის მეორე ნახევარი თუ მეორე რაღაცა twin flame იპოვოს, მაგრამ რეალურად ეს ძალიან რთული გზაა და ну, ვისაც საჭირო ისეთ შეხვდება და ვინც ამისთვის მზად არის, მაგრამ საერთოდ ჯამში ეს არის ურთულესი გზა და ამ თუ შევადარებთ მიწიერი, ანუ რასაც დავარქვით დედამიწის სულების გზა, ეს ბევრად მარტივია ურთიერთობებში, ხო? ამიტომ
სტაბილური ურთიერთობები twin flame-ებთან და არხატავსთან მაგერებს შორის არ ხდება. ანუ არის შეყრა, არის გაყრა, არის შეყრა, არის გაყრა, მერე არ ვიცი შეიძლება სხვები წყავდნენ, მერე შეიძლება ისევ შეეყარონ, შეიძლება ამ ცხოვრებაში აღარ შეეყარონ, მერე სხვა ცხოვრებაში შეეყარონ. ნუ მოკლედ ძალიან რთული პროცესი არის და ესე ტალღებივით არის რა ორი სხივი რო წარმოიდგინოთ, რომელიც სადღაც ერთდება და გადაკვეთს ერთმანეთს, მერე ისევ შორდება, მერე ისევ გადაკვეთს და აი ესე ნელა ხდება ინტეგრაცია twin flame-ების და გაერთიანება. აქვე უნდა მოვყვე ასევე ადამიან აქტივატორებს. ადამიანი აქტივატორები არიან ჩვენს ცხოვრებაში ის ადამიანები, რომლებიც შეიძლება შეგხვდნენ ურთიერთობაში, სანამ ჩვენ შევხვდებიან ჩვენი twin flame-ები ან არხატები და მაგირანები. ან შეიძლება თვითონ ჩვენი არხატი და მაგირანი ან twin flame-მა შეითავსოს აქტივატორის როლი. რა არის აქტივატორი? აქტივატორი არის ადამიანი, რომელიც მოდის ჩვენს ცხოვრებაში იმისთვის, რომ მთელი ჩვენ ყველაფერი რაშიც ილუზიაში ვართ, ყველაფერი დაგვონგრიოს და როგორც წესი ჩვენში დალექილი რაღაცა განდევნილი და დაჩრდილული მხარეები გამოგვავლენინოს, დაგვატრიგეროს და ისე დაგვატრიგეროს, რომ გაგვახსენდეს საერთოდ ვინ ვართ, რა ვართ, დავიწყოთ სულიერ განვითარება და დაიწყოს ჩვენი გამოღვიძება, ასე ვთქვათ. აქტივატორი ადამიანი შეიძლება იყოს ვარსკვლავური სული, შეიძლება იყოს მიწიერი სულიც, რომელიც უბრალოდ შეიძლება იყოს მაგალითად ნარცისი ან რაღაცა მოკლედ პრობლემებიანი ადამიანი, რომელიც დაგვიტრიგერებს იმას, რომ აი ცოტა გამოფხიზლდა, იმიტომ რომ ვარსკვლავური სულები ზოგადად გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მაღალ შრეებში აქვთ მათ ინკარნაციები, ხო, მათთვის უცნობია ცოტა ეს მატერიალური გარემო, რომ ვიღაცა ბოროტია, რომ ვიღაცა რაღაცა ცუც გაგიკეთებს, რომ ყველას არ უნდა ეინდო და ნუ აი ეს რაღაცა აი ამ მატერიალური გადაგვარებული მატერიალური სამყაროს წესები ძალიან უცხოარი. ამიტომ როგორც წესი ვარსკვლავური სულები ძალიან მიამიტები არიან და ესე მინდობილი ცხოვრობენ, რომ ყველა კარგია და ყველა კეთილია და ყველაფერი კარგად არის. მაგრამ მათ ჭირდებათ, რომ ეს ისწავლონ, რომ ეს ასე არ არის ამ დედამიწაზე და იმისთვის რომ დიდი მისია შემდგომში ვარსკვლავურმა სულმა შეასრულოს, ჯერ პირველ რიგში მთელი ამ სამყაროს მახინჯობები უნდა გაიცნოს, ხო, რა არის ამ სამყაროში გადაგვარებული, რომ მერე დაიწყოს ამ რაღაცების გამოსწორება და ცნობიერების ამაღლება. ამიტომ გვხვდებიან ადამიანი აქტივატორები, რომლებიც ასე გაგვილეწუნებენ და აი ამ რეალობას ძალიან მყარად დაგვანახებენ, რომ თურმე მოძალადეებიც არსებობენ, თურმე ნარცისებიც არსებობენ, თურმე ასეთებიც და ისეთებიც და ასეთებიც არსებობენ და სწორედ ამ აქტივატორ ადამიანთან სწავლობს ვარსკვლავური სული, რომ ხო, თურმე ესე არ არის, ცოტა მატერიაში უნდა გავერკვე და ცოტა თურმე ჩემი თავის დაცვა უნდა ვისწავლო და ასე შემდეგ. ასევე ძირითადად გამომდინარე იქიდან, რომ ვარსკვლავური სულები მოდიან ჩვეულებრივ მატერიალურ მიწიერ ოჯახებში, მიწიერი სულების ოჯახებში, აქედან გამომდინარე, მათ ასევე ძალიან ბევრი ტრავმები აქვთ, იმიტომ რომ ისინი ბავშვობიდან მოგრძნობენ, რომ ვერ ეწერებიან ამ გარემოში, მაგრამ თან რა გინდა ქნა ბავშვი ხარ, შენი ნერვული სისტემა პირდაპირ შეერთებულია მშობლებთან და ყველანაირად ექცევი მათი გავლენის ქვეშ. ამიტომ რაც უფრო იზრდება ვარსკვლავური სული, ასე კი ემატება, მით უფრო მეტი პროტესტი აქვს ამ გარემოსთან მიმართებაში და იქიდან გამომდინარე, რომ ოდესმე უნდა მან აუცილებლად გამოიღვიძოს და სულიერ გზაზე წავიდეს, ამიტომ მას ჭირდება აქტივატორი ადამიანი, რომელსაც სამყარო მას უგზავნის, როგორც წესი პირად პარტნიორად, რომელიც ყველაფერს გაუფუჭებს და დაუზიანებს, ოღონდ იმიტომ, რომ ის გამოფხიზლდეს და ასევე ის ტრავმები დაუტრიგერდება, რომელიც მას ბავშვობაში ჰქონდა. იმიტომ რომ ვარსკვლავურ სულებს ძალიან ბევრი ტრავმები აქვთ, იმიტომ რომ ისინი ვერ ეგუებიან, როგორც თქვი, მატერიალურ რაღაცა წესებს და რაღაცა განპირობებულობებს. შესაბამისად ეს აქტივატორი ადამიანი როგორ უნდა გაარჩიოთ? ახლა აქტივატორი ადამიანი ძალიან შეიძლება გავდეს მათ შორის twin flame-საც და არხატს და მაგირანსაც, ან დინამიკა შეიძლება ურთიერთობის ისე იყოს, რომ გაჭირდეს ამის გარკვევა. ერთ-ერთი განმასხვავებელი არის ის, რომ აქტივატორი ადამიანი თავის საქმეს რო შეასრულებს, მერე მიდის უბრალოდ თქვენი ცხოვრებიდან, თქვენ გამოიღვიძეთ, გამოფხიზლდით, იმუშავეთ თქვენს ტრავმებზე, გამოფხიზლდით, თქვენს გზაზე დადექით, თქვენი მისიის გზაზე და всё, გაქრა ეს ადამიანი და აი თითქოს სამყაროში აღარანაირი გადაკვეთა აღარ არის, არც გაახსენდებათ დიდად ემოციას აღარ არის, ანუ აქტივაციის შემდეგ ქრება ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან.
ну, რა თქმა უნდა, ეს გაქრობა შეიძლება იყოს ეტაპობრივი, ხო? შეიძლება რაღაცა დაშორდეთ, მაგრამ მერე კიდე განახლოთ ურთიერთობა, მაგრამ მერე დაშორდეთ, მაგრამ ну, საბოლოო ჯამში ეს ადამიანი, როგორც კი თქვენში იმ მისიას შეასრულებს, რაც მან უნდა გააკეთოს, ანუ აქტივაცია გაგიკეთოთ, იმის მერე ეს ადამიანი ქრება, ხო? ხოლო რაც შეეხება twin flame-ებს და არხატებს და მაგირიანებს, აი ეს ურთიერთობები არასდროს არ ქრება, მიუხედავად იმისა, რომ twin flame-ებს შორისაც და არხატებსაც და მაგირიანებს შორისაც შეიძლება იგივენაირი ტოქსიკური ურთიერთობის რაღაცა pattern იყოს, მაგრამ ეს ადამიანები არასდროს არ ქრებიან საბოლოოდ. აი შეიძლება ძალიან ბევრი წელი გავიდეს, ორივე ადამიანმა სხვა გზა ნახოს, რაღაც სხვა ოჯახები ყავდეთ, სხვა გზებზე წავიდნენ, შეიძლება ისეც მოხდეს, რომ რომელიმე მათგანი ისე დაიღალოს და ისე განადგურდეს, რომ მე რაღაცა ცალკე განვითარების გზა ირჩიოს, თქვათ მონოზონი გახდეს, ან მონასტერში წავიდეს, ან რაღაცა ესეთი, მაგრამ საერთო ჯამში, ანუ მათ შორის მაინც არის ძალიან მჭიდრო კავშირი და ისინი ცხოვრების რაღაც ეტაპებზე აუცილებლად იკვეთებიან. ან სამყარო ისე ალაგებს რაღაცებს, რომ მაინც ან გარემოში არიან ისეთში, ან რაღაცა მოკლედ სიტუაციები ისალაგდება, რომ აუცილებლად ერთმანეთთან გადაკვეთა ქონდეთ. ასევე ასეთ ადამიანებს შორის უფრო, რა თქმა უნდა, მჭიდრო კავშირია და შეიძლება იყოს გამუდმებული სიზმრები ან რაღაცა, არ ვიცი, გააზრებები და მუდმივად მოკლედ, აი შეიძლება წლები ცხოვროთ მშვიდად, რაღაცა თითქოს დაშორდით twin flames და წყნარად ხართ და რაღაცა, მაგრამ სადღაც ცნობიერებაში მაინც ამოტივტივდება რაღაცა სტრესი, იქ რაღაცა დავნელებების პერიოდში სადღაც გადაივლის რაღაც ტრანზიტულად სადღაც შეერთდება და აუცილებლად ისევ ამოტივტივდება ეს ადამიანი ან მასთან დაკავშირებული რაღაცა ისტორიები. თუმცა ასევე არსებობენ მონათესავე სულები, რომელთან კავშირიც უფრო იოლია კი არა მონათესავე სულებთან, ვისაც აქვს ურთიერთობა, ყველაზე ბედნიერები არიან ალბათ ურთიერთობაში და აი სწორედ მათ შეუძლიათ თქვან, რომ რაღაცა იპოვეს თავისი კომფორტის ზონა პარტნიორულ ურთიერთობაში. მონათესავე სულები არიან სულების დაჯგუფებიდან თქვენი მსგავსი სული, ან თქვენ საიდანაც ხართ იმ სფეროდან, თქვენი სული საიდანაც არის, იქედან თქვენი ახლობელი სული არის ან შეიძლება სხვა სივრციდან იყოს, მაგრამ სადღაც რო ძალიან ჰარმონიული გადაკვეთა ქონდათ მაღალ სიხშირეებზე, სწორედ ასეთი სულები არიან მონათესავე სულები. twin flame-ებისა და არხატებისა და მაგირიანებისგან განსხვავებით, მონათესავე სულები შეიძლება ძალიან ბევრნი იყვნენ და არ იყოს ერთი. მონათესავე სული მოდის იმიტომ, რომ ჩვენი ნერვული სისტემა დააბალანსოს და რაღაცნაირად ანუ გამომდინარე იქიდან, რომ twin flame-ებთან და არხატებთან და მაგირიანებს შორის ურთიერთობები ძალიან რთულია, მონათესავე სულის როლი არის, რომ უბრალოდ ერთმანეთს მალამოდ დაედოთ სულზე. და მონათესავე სულების კავშირი ძალიან დიდი ხანი შეიძლება გრძელდებოდეს და ძალიან კომფორტული და ძალიან ესეთი ნაცნობი გარემო იყოს ასეთ ადამიანთან ურთიერთობა. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ასეთი ურთიერთობა აი ამ მისიის გზაზე, რომელსაც აკისრია ვარსკვლავურ სულს, წინ ვერ წაწევს, ვერ განავითარებს თავისი მისიისკენ, მაგრამ ეს ყველაფერი ხა ერთი ცხოვრების მასშტაბში არ ვსაუბრობ, რაც ახლა ხდება ძალიან ბევრი ინკარნაციის განმავლობაში ხდება და შესაბამისად ადამიანმა რო ცოტა ამოისუნთქოს და რაღაცა ცოტა სიამოვნებაც ნახოს ამ ურთიერთობებში, ამ შემთხვევაში მოდიან მონათესავე სულები, რომელიც აი მართლა რო იტყვან ფარველად მომევლინაო ერთმანეთზე რო ამბობენ, ესეთი კავშირია ხოლმე ამ ორ ადამიანს შორის. ასევე ერთი განსხვავება არის ის, რომ მონათესავე სულებს შორის არის ძალიან კარგი მეგობრობა და ყოველთვის ერთმანეთს უგებენ, ძირითადად ერთ ენაზე საუბრობენ და არანაირი დიდად ესეთი განსხვავებული რაღაცა კონფლიქტის არ აქვთ საგანი, მაგრამ ძირითადად ასეთი ადამიანები გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მსგავსები არიან, როგორც წესი ძალიან მალე ბესტობათ ერთმანეთი და მათ შორის სექსუალური კუთხითაც ძალიან მალე შეიძლება რამოდენიმე წელიწად შეიძლება სრულიად გაქრეს სექსუალური უტოლვა და უბრალოდ მეგობრობა დარჩენ ადამიანები და ნუ ძალიან კარგი მეგობრები იყვნენ ერთმანეთი რო ეგულებათ, მათ შორის შეიძლება ისევ ოჯახი და ურთიერთობა ერქვეს, მაგრამ ანუ არაფერი არ არის იქ ხახუნის ძალა არ არის და აქედან გამომდინარე ძალიან მალე მოსაბეზრებელი ურთიერთობა და ვარსკვლავურ სულებს ყოველთვის, როდესაც მონათესავე სულებთან შედიან ურთიერთობაში, ყოველთვის აქვთ იმის განცდა, რომ აი რაღაცა აქ ჩაქრა, აქ რაღაცა ის აღარ არის, რაღაცა თითქოს ეს არ არის, რაღაცა უფრო სხვა არის ჩემი. მაგრამ თან ეს ურთიერთობა ძალიან კომფორტულია და თან რაღაცა საბაზისო დაცულობა და პატივისცემა და რაღაცები არსებობს ამ ურთიერთობაში, რაც twin flame-ებთან ურთიერთობაში საწყის ეტაპზე არ არის და იქ ეს ყველაფერი თავიდან არის ასაშენებელი და თქვენი ასაშენებელია. ამიტომ
ადამიანები, რომლებიც ირჩევენ მონათესავე სულებთან ძალიან დიდი ხანი დარჩენას, მუდმივად შინაგანად აქვთ ის შეგრძნება, რომ აი რაღაცა იქნებ უკეთესი, იქნებ უფრო საინტერესო, იქნებ უფრო რაღაცა განვითარების კუთხით კარგი ჩემთვის იყოს ურთიერთობებში წინ. თუმცა როგორც თქვი, ამ კომფორტის დათმობა ძალიან უჭირთ ხოლმე და ძალიან ბევრი ვარსკვლავური სული კონკრეტულ რაღაც ინკარნაციებში შეიძლება მთელი ცხოვრება იყვნენ მონათესავე სულებთან ურთიერთქმედებაში და ეს არ უნდა შევაფასოთ არც როგორც კარგი, არც როგორც ცუდი. უბრალოდ, ანუ ყველა, როდესაც ნებისმიერი სული მოდის მატერიალურ სამყაროში, მან გარკვეული სიამოვნებაც უნდა წაიღოს აქედან, სანახაობაც უნდა წაიღოს და მონაცვლეობით ასე ხდება, რომ ხან მონათესავე სულებთან შევდივართ ურთიერთობაში და რაღაც ეტაპებზე, როცა მზად ვართ, პერიოდულად არის ჩვენი twin flame-ებისა და არხატების და მაგირანების ეპიზოდებიც. მონათესავე სულები სხვათა შორის შეიძლება იყვნენ ასევე ჩვენი ოჯახის წევრებიც, მეგობრებიც შეიძლება იყვნენ ჩვენი, ბევრი მონათესავე სული შეიძლება იყოს, ხო, რომელთანაც აი ძალიან კომფორტულად ვგრძნობთ ხოლმე თავს. ძირითადად ასეც ხდება ხოლმე, რომ ადამიანი, როდესაც რომელიმე კონკრეტულ ცხოვრებაში შეხვდება თავის twin flames ან იგივე თავის არხატს ან მაგირანს, ხო, იმდენად წვალობს ამ ურთიერთობაში და იმდენად ნადგურდება, რომ როდესაც მონათესავე სული გამოჩნდება და მე ძალიან კომფორტულად არის, რა თქმა უნდა, მაქეთკენ უფრო მიუწევს ხოლმე გული, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ყველა ბიოლოგიურ სხეულში ვართ, ნერვული სისტემა თავისას აკეთებს და რა თქმა უნდა, ამიტომაც არის, რომ ამ twin flame-ებში პერიოდულად შეყრა-გაყრები არის, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ ამას ადამიანი ვერ გაუძლებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევა არის იმისა, რომ ასეთ ურთიერთობებში ადამიანები სიგიჟე ზღვარზეც არიან, თავსაც იკლავენ და ძალიან ბევრი ისტორია არის მსგავსი, როდესაც ვერ უძლებენ ადამიანები და ანუ მუდმივად გამუდმებით ამ twin flame-ურ და არხატ-მაგირან ურთიერთობებში, რომ არ გაგიჟდნენ და თავისი რაღაცა ფუნქცია სტაბილურად განავითარონ და მაინც განვითარებაში იყვნენ, პერიოდულად სამყარო უნაცვლებს ანუ დააშორებს ამ თავის twin flame-ს და უნაცვლებს მონათესავე სულით, რომ ანუ რაღაცნაირად მისი ნერვული ფსიქიკა დაბალანსდეს და ცოტა ხანი რაღაცა დაისვენოს და უფრო თქვათ ნელი ტემპით გაიაროს რაღაცა განვითარების ეტაპები. რაც შეეხება თვითონ დინამიკას twin flame-ებში და არხატ-მაგირანებში, დინამიკა არის ასეთი, რომ პირველი წინ მიდიან ქალები და მერე მოყვებიან მათ მამაკაცები. როგორც წესი, უფრო ხშირად ასეა ხოლმე, რომ მამაკაცი უფრო ქვედა დონეზე არის და ქალი უფრო მაღალ დონეზეა და ამას თავის მიზეზი აქვს ის, რომ ვარსკვლავურ სულს, რომელიც მოდის ქალის ხელში, მას გააჩნია შაქტიანული ენერგია, ანუ შექმნის ენერგია, ხოლო მამაკაცი არის ჭურჭელი, რითაც უნდა განხორციელდეს. აი რო წარმოვიდგინოთ კომპიუტერი, მამაკაცი არის კომპიუტერი, რომელსაც უძლიერეს გამოთვლები და რაღაცები შეუძლია, ხოლო ქალი არის ელექტროენერგია, რომლის გარეშეც მამაკაცი თავის გამოთვლებს ვერ გააკეთებს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ქალის გარეშე, ანუ twin flame-ების შემთხვევაშიც და არხატების და მაგირანების შემთხვევაშიც, ქალის გარეშე მამაკაცი თავის ფუნქციას ვერ ასრულებს. ანუ რა თქმა უნდა, მასში მაინც არის ის რაღაცა იდეა, რომ რაღაცა უფრო მეტი და უფრო დიდი და უფრო საინტერესოსთვის ვარ გაჩენილი და ეს ჩვეულებრივი საქმეები ჩემი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ მას არ შეხვდა თავის twin flame-ი ან არ შეხვდა თავისი მაგირანი, ამ შემთხვევაში მისი აქტივაცია არ ხდება და რეალურად, მანდაც გაჩნია ხა არხატებში და მაგირანებში ხა ვიცით, რომ სამი ტიპის არხატები და მაგირანები არსებობენ და სხვადასხვა ტიპის არხატებში სხვადასხვანაირი განცდის სიხშირე არსებობს, ხო? მაგალითად, უფრო შივაიტური არხატები განიცდიან, ძალიან მწვავეთ, რომ აი რაღაცა სანამ თავისი მისიის გზაზე არ დგანან, რომ აი რაღაცა ძალიან ცუდად გილას ვარ ახლა ცხოვრებაში და ეს ჩვეულებრივი სამსახური, ჩვეულებრივი გარემო და ეს ყველაფერი ჩემთვის არ არის, ხო? ხო, ამიტომ ქალები არიან ცოტა წინ განვითარებაში, ანუ ერთი პორცია ქალები რო განვითარდებიან, ხო, იგივე twin flame-ები ან მაგირანები, მერე მოეწევიან თავიანთი მამაკაცები, მერე ისევ ქალი ვითარდება, მერე ისევ მამაკაცი მოეწევა და ესეთი ქრონოლოგია არის, ხო? ქალებს ყოველთვის აქვთ ის სურვილი, ძირთად უფრო ქალებს შეუძლიათ იყვნენ ძალიან თავგანწირვადები ამ ურთიერთობებში, იმიტომ რომ ქალი უფრო ესე გამოდის, რახან შაქტიანული ენერგიის მატარებელი არის
თვითონ ქალი და მასში შაქტის ენერგია, ანუ ეს ღმერთის ენერგია უკვე თავდაპირველად არსებობს და მამაკაც კიდე მხოლოდ ქალის საშუალებით შეუძლია ამ ენერგიასთან შეხება, ხო, მატერიალურ განზომილებაში. ამიტომ გამოდის, რომ ანუ ქალები ცოტა წინ არიან და უფრო აი თუნდაც twin flame-ებშიც ხშირად არის კონსტიტუციებშიც, რომ გოგოები მოდიან, გოგოები მიყვებიან, რომ აი მე მივხვდი და ნუ კონსტიტუციაზე ჩანს, რომ ოკეი, ნამდვილად არის twin flame-ური კავშირი და ბიჭი ჯერ აზრი არ არის, ჯერ რაღაცა ფული შოვნა და რაღაცა თავის ამბებშია ხოლმე როგორც წესი. ან უფრო უარეს შემთხვევებია, როცა ბიჭი ძალიან ჩაშვებული ან რაღაცა ნარკომანიაში, ან სვამს, ან რაღაც, მოკლედ ცოტა ტოქსიკურობებშია ხოლმე. და twin flame-ური გადაკვეთის შედეგად ხდება გააქტიურება, ანუ ქალი აქტიურებს მამაკაცს. არხატებში და მაგირანებშიც და twin flame-ებშიც ქალი აქტიურებს მამაკაცს, იმიტომ რომ ქალს აქვს ეს შაქტის ენერგია და მერე მამაკაცი იწყებს რაღაცა ცოტა წინ სვლას, მაგრამ ქალს მერე როგორც წესი, ანუ ეჩქარება, ანუ ძალიან სწრაფად უნდა თავის მამაკაცში შედეგების დანახვა, მაგრამ ასე არ ხდება, იმიტომ რომ როგორც წესი მამაკაცი ძალიან ბევრს, რა ვიცი, ყოყმანობს და ბევრგან არ დგას მყარად ამ თავის განვითარების გზაზე, როცა ის გააქტიურდება და რა თქმა უნდა, ანუ მაგ შემთხვევაში ხდება სწორედ ეს გაყრა-შეყრა, იმიტომ რომ ქალი ვეღარ უძლებს ხოლმე რაღაც მომენტში ამას, იმიტომ რომ რაღაცა ცოტა შეიძლება აღიქვამდეს, რომ პატარა ბავშვია ეს მისი მამაკაცი, რომელსაც უჭირდება იქით ზრუნვა და იქით ის და ქალზე აქეც საზრუნავად არასდროს არ დგება დრო და ამიტომ ნუ რაღაცა მომენტში, როცა საჭიროა მათი კავშირი, არის კავშირი, როცა აღარ არის კავშირი საჭირო, მაშინ აღარ არის ხოლმე კავშირი. ქალების მხრიდან აი ეს დინამიკა კიდე შეიგრძნობა ხოლმე, აი ძალიან ხშირად ბევრს უთქვამს ესეთი რაღაცა და ძალიან საკვანძო სიტყვა არის აქ ის, რომ თითქოს მე არასდროს არ მირჩევს ეს მამაკაცი, აი ესეთი შეგრძნებაა, რომ ანუ თითქოს მოუწონო ვარ, თითქოს რაღაცა კარგად ვარ, თითქოს ვგრძნობთ, თითქოს ერთმანეთისთვის ვართ შექმნილი, მაგრამ რატომღაც მამაკაცის ცხოვრებაში ყოველთვის სხვა პრიორიტეტი დგას ვიდრე ეს ქალი. ანუ ან სამსახურიან შეიძლება სხვა ოჯახი ყავდეს, არ ვიცი იგივე მეგობარი ან სერიალი თუნდაც ან არ ვიცი ნებისმიერი სხვა რაღაცა, ოღონდ არა ეს ქალი. რატომ? იმიტომ რომ მამაკაცი twin flame-იან იგივე არ ხატი ხო? ყოველთვის გაურბის აი ამ დიდ ნახტომს, რომელიც მის მაგირანთან ან მის twin flame-თან შეიძლება ქონდეს, იმიტომ რომ მისთვის ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ მან მთელი ფსიქიკა უნდა დაანგრიოს, ყველაფერი უნდა გაანადგუროს, ქარს გაატანოს, ახალი პიროვნება უნდა ააშენოს, ღმერთამდე უნდა მივიდეს ამ თავის ქალთან ერთად და გამდირეკიტა რომ ეს მამაკაცისთვის კი არა და ქალისთვისაც რთულია უბრალოდ როგორც უკვე ვთქვი ქალები უფრო ადრე იწყებენ ხოლმე ამ ევოლუციის გზას და რაღაცები ანუ twin flame-ები რო ხდებიან ქალში უკვე რაღაცები უკვე ტრანსფორმირებულია როგორც წესი ხო თუნდაც მას აქტივატორი შეხვდა მანამდე შესაძლოა და უკვე რაღაცები გავლილი აქვს და მამაკაცისთვის ძალიან რთული გზა არის და ნუ გამოდის რომ ეს წარმოიდგინეთ 12 წლის გოგო რო ურთიერთობდეს 6 წლის ბიჭთან აი რაღაცა ესეთ დინამიკას ვიღებთ ხოლმე და ამიტომ ძალიან რთულია ასეთი ურთიერთობები და ძალიან ჩახლართულია ხოლმე. მამაკაცები ამას ავტომატურად აკეთებენ, ანუ ზოგჯერ ვერც აცნობენ, ზოგჯერ კი ხშირ შემთხვევაში საერთოდ ვერ აცნობიერებენ, რომ ყოველთვის, როდესაც თავის აქტივატორ ქალს შეხვდებიან და ეს მართლა მათთვის დაუვიწყარი შეხვედრა არის, რო კითხო, მაგრამ გაუცნობიერებლად ყოველთვის გაურბიან და აი რაღაცა მიზიდვა-განზიდვის ისტორია არის ხოლმე ესეთ ურთიერთობაში. ნუ ამ შემთხვევაში მამაკაცმა ამ გაყრის პერიოდში უნდა წავიდეს და თავის თავზე უნდა იმუშაოს და თავისი რაღაცა წინსვლები უნდა განახორციელოს და რაღაც ეტაპებზე მე ისევ გადაიკვეთებიან მე ქალი ისევ ამოწმებს აბა მოვიდა მამაკაცი ცოტა განვითარდა ცოტა წამოვიდა ცოტა რაღაცა გაიაზრა თუ არა კიდე ახალი პორცია გაკვეთილებისა მოხდება მათ ურთიერთობებში მე ისევ გაიყრებიან და ნუ ასე მიმდინარეობს იქამდე სანამ მამაკაციც და ქალიც იმ მდგომარეობამდე არ მივა, როდესაც უკვე ყველაფერი განვხილეთ, ყველაფერში გავერკვიეთ და უპირობოდ მივიღეთ ერთმანეთი და всё, ეხა ვიცით რომ მხოლოდ ერთმანეთის ნაწილები ვართ, ყველა ორივე ერთად კი ღმერთის ნაწილები ვართ და მხოლოდ ასე უნდა დავტოვოთ რეინკარნაციების ციკლი. ასევე არის ხოლმე ეგეთი ისტორიები, რომ ამ twin flame-ურ ან არხატმაგირანის კავშირში, როდესაც მამაკაცი ძალიან გაურბის თავის განვითარების გზას, ამ შემთხვევაში ქალს უგზავნიან მონათესავე სულს და ის მთელი ცხოვრება შეიძლება მონათესავე სულთან იყოს, იმიტომ რომ ნუ მამაკაცი
მამაკაცი ცოტა ჩამორჩება განვითარებაში. ეს ახლა რა თქმა უნდა გავიგოთ, რომ ძალიან უხეშად ვსაუბრობ, იმიტომ რომ არავინ არ ჩამორჩება. ეს არის გაწერილი უზარმაზარ დროში და ინკარნაციებში და ყველას თავისი დრო და ყველა დრო, გათვლილია იდეალურად, ყველას თავისი ევოლუციის და განვითარების ეპიზოდები აქვს. უბრალოდ მე ვსაუბრობ ახლა ჩვეულებრივი ადამიანის ცნობიერებიდან გამომდინარე, როგორ შეიძლება ის აღიქვამდეს ამ პროცესებს. მაგირანი და არხატი ადამიანების კავშირი უკვე არის, როგორც უკვე ვთქვი, twin flame-ებისგან განსხვავებით უკვე ძალიან მაღალ მისიაზე მიდიან ისინი. და ამ შემთხვევაში მაგირანის ანუ ქალის მისია არის, რომ მისცეს მამაკაც თავისი შაქტის ენერგია, რომელიც სამყაროში შემოიტანს და შექმნის რაღაც ახალს, რისთვისაც ისინი მოვიდნენ დედამიწაზე. აქ შეიძლება მოხდეს ისეთი სიუჟეტიც, რომ მაგალითად დაშორდნენ ასეთი წყვილი და მაგირანიც რა თქმა უნდა ძალიან იტანჯება ამით, იმიტომ რომ მეორე მხრივ მაგირანის ფუნქცია არის, რომ რაღაცნაირად ეს თავისი არხატი მამაკაცი განავითაროს და სწორგზაზე დააყენოს და ამ თავარანგელს შეერთოს, რომ მე საერთო საქმიანობა აწარმოონ, ხო, რისთვისაც მოსულები არიან და რა თქმა უნდა ქალის ძალიან იტანჯება, როცა ეს არ ხდება. ამ შემთხვევაში როგორი სიუჟეტი არის ხოლმე კიდე, რომ მაგალითად თუ არხატი მამაკაცი ეს ისევ ადამიანური გადმოსახედიდან რომ დავარქვათ აფერხებს განვითარებას, ანუ ის თავში აცნობიერებს თავის მთლიანობას და აი ამ არხატი მამაკაცის საწყისთან აქვს უკვე შინაგანი ურთიერთობა და შესაბამისად ის თავის თავში არსებული შაქტიანური ენერგიით ვლინდება და ის შეიძლება იყოს მონათესავე სულთან ურთიერთობაში, ან თუნდაც გოპ მამაკაცთან, მაგრამ თავის თავში აკუმულაციას უკეთებს მაინც ამ ენერგიას, ანუ თავის შაქტიანულ ენერგიას და მაინც შეუძლია თავის საქმის გაკეთება, რა თქმა უნდა იმ დონეზე არა და ეს არც მივა იქამდე, რისთვისაც ისინი ერთად არიან მოსულები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქალს მაგირანს გულისხმობ ამ შემთხვევაში და არა twin flames, იმიტომ რომ twin flames ეს მისცეს საერთოდ არ აქვს ამ შემთხვევაში. მაგირანს შეუძლია ამის გაკეთება, რაც შეეხება არხატ მამაკაცს, მას არ შეუძლია, იმიტომ რომ მას მხოლოდ ქალი აძლევს ენერგიას. რა თქმა უნდა, აქაც შეიძლება იყოს ეგეთი სიუჟეტი, რომ მამაკაცი წავიდა ეს არხატი თავისუფლების გზაზე, წავიდა მონასტერში, წავიდა განდგომაში, გახდა არ ვიცი, რაღაცა განდეგილი და რაღაცა მთელი ამბები, მაგრამ ანუ სადღაც რომ ანუ ეს არის მისთვის დასვენებასავით რა. დაისვენებს რაღაც ცოტა ხანი, მერე იმ ცხოვრებაში ან რომელიმე სხვა ცხოვრებაში ისევ მოუბრუნდება ამ თავის მაგირანს, იმიტომ რომ საერთოდ ჯამში ფუნქცია, როგორც მუშაობს ეს მექანიზმი არის ეს. და ეს ყველა კომპონენტი ერთმანეთთან დაკავშირდეს იმისთვის, რომ ამ სულის მისია ამოიწუროს, ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობ არხატი და მაგირანის საერთო სულის მისია ამოიწუროს და ისინი გავიდნენ ინკარნაციებიდან. twin flame-ებს ეს მთელი ეს ფილოსოფია ნამდვილად არ აქვს, ანუ twin flame-ების მიზანი არის უბრალოდ ის, რომ აი ამ ხახუნის ძალით პოლარობებში, იმიტომ რომ ისინი პოლარობებს წარმოადგენენ, უბრალოდ გაიცნონ თავიანთი თავი, შეიმეცნონ სამყარო და ნუ რაღაცა, ასე ვთქვათ, დაიწყონ მაგირანისა და არხატის გზისკენ სიარული. მანამდე უბრალოდ ვარსკვლავური სული არის, რომელიც ჯერ მიდის twin flame-ობამდე. ანუ twin flame უკვე ქვია ადამიანს, როდესაც უკვე შეხვდი შენ twin flames და უკვე იცი რომ შენ twin flame, ან უკვე შეხვდი შენ არხატს და ან მაგირანს და იცი რომ შენი არხატი და მაგირანი, ანუ მაგ შემთხვევაში ითვლება რომ შენ უკვე მაგ მისიის გზაზე დგეხარ, რომ უკვე რაღაცა სერიოზული დავალებები გაქვს ამ ცხოვრებაში. რაც შეეხება მოდი ვისაუბროთ ცოტა კარმულ გაკვეთილებზეც, ხო? გაკვეთილებზე კარმულ ურთიერთობებზე, ანუ მატერიალურ კარმულ ურთიერთობებზე. რა არის კარმული ურთიერთობები და ვინ არიან ახლა მიწიერი სულები? მიწიერი სულები, რა თქმა უნდა, ასევე არიან მაღალუბრეციული სულები. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ისინი უფრო დიდი ხანია ინკარნირებენ ასე ვთქვათ, დედამიწის მსგავს სივრცეებში. ეს დიდი ხანიც პირობითი სიტყვა, იმიტომ რომ დრო საერთოდ ხა მატერიის გარეთ არ არსებობს, მაგრამ უფრო მეტი გამოცდილება აქვთ, მოდი ასე ვთქვათ, მატერიალურ განსხვავებებში და ისინი ძალიან კარგად არიან მორგებული მატერიალურ სამყაროს და მათ აქვთ, აი მაგალითად, როგორ უნდა გავარჩიოთ მატერიალური წყვილები, twin flame-ი, ანუ იგივე ვარსკვლავური სულების წყვილებისგან, ხო? ანუ მატერიალურ წყვილებს აქვთ ძალიან ჩვეულებრივი მატერიალური quest-ები, ხო, რაღაცა გავაჩინა ბავშვი,
ბავშვი, წავიდა სკოლაში, მერე მასწავლებელმა დააჩაგრა, მერე რაღაცა მივიყვანეს სპორტზე, ერთად შევაკოწეთ ფული, რომ ვიყიდოთ სახლი, მერე რომელიღაცას აქვს ან ჯანმრთელობის პრობლემა, ხა უბრალოდ ისე მაგალითისთვის საუბრობ, ხო? არაუცილებლად ამ ქრონოლოგიით. ანუ მერე ვუმკურნალე გვერდში და აი ძალიან ესე თქვათ მარტივი ცოტა რთული სათქმელია, იმიტომ რომ მიწერი სულისთვის ეს რთული გაკვეთილია, მაგრამ ვარსკვლავური სულიდან გამომდინარე და გადმოსახედიდან მარტივ რაღაცეებს გადიან. ანუ იმას რომ აი მაგალითად არ ვიცი, მთელი ცხოვრება ვიშრომეთ, პატიოსნეთ და შევაგროვეთ და ჩვენი სახლი ვიყიდეთ, ხო? ახლა ვარსკვლავური სულისთვის ეს არის სისულელე, ანუ სახლი ექნება თუ არ ექნება, მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ვარსკვლავური სული ისეც დედამიწაზე ვერ გზნობს თავს, რომ სახლშია და ახლა რომელი სახლი ექნება და როგორ ექნება, დიდეთ, ანუ არ იწვალებს რა მთელი ცხოვრება მაგისთვის, ანუ დაიჯდება და ხო ახლა კომფორტი ყველას უნდა, მიწერს მაინც მატერიალურ სხეულებში ვართ და მაინც გვინდა ჩვენი სახლი და ჩვენი კუთხე, ჩვეულებრივი ყოფის ნაწილია, მაგრამ აი ვარსკვლავური სული თავს არ გადაიკლავს, რომ წელებზე ფეხი შემოიდგას და იშრომოს და აი რაღაცა ჩაენთхლიოს, იმიტომ რომ რაღაც თავისბინა თავის კუთხე კონდეს და შვილს საუკეთესო განათლება მიისცეს და აი ეს რაღაცები ვარსკვლავური სულისთვის არის ცოტა ისეთი რა, აი ზედმეტი მოძრაობა მარტივად რომ ვთქვათ. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ისინიც აკეთებენ, იმიტომ რომ მატერიალურ სამყაროში ვერ გავექცევით ყოფით რაღაცებს, მაგრამ მენტალურ დონეზე მათთვის ეს არ არის რა, აი ასეთი აქტიური, ანუ აქტივში არ აქვს, ანუ მენტალურ დონეზე მათი აქტივი არის, ну, twin-flame-ებისთვის ის, რომ ურთიერთობებში განვითარდნენ თვითონ და პარტნიორთან ერთად და არხატები და მაგრიანებისთვის მისია აქვთ გასაკეთებელი და ეს არის რა, და ანუ საცხოვრებენ, როგორც ცხოვრობენ, ну, ეს სხეულს ჭირდება და ჩვენს ფსიქიკას ჭირდება, თორე ანუ ვარსკვლავურ სულს ეს პრიორიტეტად არასდროს არ აქვს. შესაბამისად, დედამიწური მიწერის სულები გადიან უფრო კარმულ ურთიერთობებს და კარმა რა არის, ხო? ან თუნდაც ის, რომ ორმა ადამიანმა გვერდი-გვერდი იშრომა მთელი ცხოვრება და რაღაც შვილებს დაუტოვეს სახლი ან რაღაცა, ხო, კარგი გააკეთეს, ну, მთელი მათი ცხოვრების კარმა ეს არის, რომ გვერდი-გვერდ ესეთი რაღაცა შეივსოთ ერთმანეთი ისე, რომ ეს რაღაცა მარტივი კარმული რაღაცები, ну, ერთი შეხევით მარტივი, თორე რა თქმა უნდა, მათთვის ეს ძალიან რთულია და ისინიც ძალიან რთულად გადიან, რა თქმა უნდა, რაღაცებს. მატერიალურ სულებში გულისხმობიან გოპები და ჩანდალები, ისე თავის სახელები რომ დავარქვათ ყველაფერს, გოპები და ჩანდალები არიან სხვა ვიდეოებში, ამავე პლეილისტის ვიდეოებში, ეპიზოდებში მაქვს განხილული, რომ გოპები არიან ქალები, რომლებსაც არ აქვთ შაქტიანული ენერგია და ჩანდალები არიან მამაკაცები, რომელიც არ არიან რეზონანსული შაქტიანურ ენერგიაზე. და შესაბამისად გოპები და ჩანდალები არიან იდეალური მატერიალური წყვილები, რომელსაც აქვს გარკვეული მატერიალური კარმული გაკვეთილები ერთმანეთთან დასალაგებელი და გზა გასავლელი მატერიალურ სამყაროში. რა თქმა უნდა, ვარსკვლავურ სულებში იქმნება გარკვეული კარმა, მაგრამ ამ შემთხვევაში განსხვავება არის იმაში, რომ ეს კარმა მუშაობს მხოლოდ დედამიწაზე, იმიტომ რომ ვარსკვლავური სულები გამდირიქდა, რომ ძალიან მაღალ ვიბრაციული არსებები არიან, ანუ ჯერ პირველ რიგში მოდი იქიდან დავიწყოთ, რომ ისინი ამ სამყაროში ვერაფერს ვერ გააფუჭებენ, იმიტომ რომ მათ ცნობიერებას ახსოვს ის, რომ ანუ ცნობიერებას კი არა, ანუ აი რაღაც შეიძლება ქვეცნობიერი დავარქვათ, ანუ მათ არსს ახსოვს ის, რომ ძალიან მაღალ ვიბრაციული სულია და მაღალ ვიბრაციული სული როგორ გარემოშია, ხო, სადაც უპირობო სიყვარულია, უპირობო მიმღებლობა არ არის, ომები არ არის, შეჯიბრი არ არის, ის აი ყველა კეთილია და ყველა ერთმანეთს ეხმარება და ნუ ასე შემდეგ. ამიტომ ვარსკვლავური სული არ არის შინაგანად ბოროტი, ანუ ვერ იქნება, აი ვერ გადაუხობს რაღაც, აი შეიძლება არავინ არ ასწავლა, რომ კაცი არ უნდა მოკლას და რაღაცა, მაგრამ ვერ გააკეთებს ამას, ანუ ზის უკვე მასში ეს, რომ ეს გამოცდილება მას აქვს უკვე მიღებული უკვე იმ დონეზეა, რომ შიგნით აქვს ეს რაღაცა კოდექსი, რომ არ გადაუხობს არაფერს და ანუ შესაბამისად ვარსკვლავური სულები კარმას ესე ვერ იმძიმებენ ამ დოზით და ამ რაღაცა სიმძიმით, როგორც მიწერის სულები, რომელმაც უნდა გაიარონ კარმული რაღაცები, ხო? და მეორე არის ის კიდე, რომ ვარსკვლავური სულები ძალიან ადვილად თავისუფლებიან. ესე თეთრი ხალათივით რო ჩაიცვას, თქვათ ექიმმა და რამე რო მიეწუწოს ზედან დაესვაროს, მე უბრალოდ გაიხდის და განთავისუფლება. ის უბრალოდ გაიხდის ამ კარმის ჯავშანს და სულის დონეზე ის განთავისუფლებულია კარმისგან და ოღონდ ეს რეზონანსულია იმ გაგებით, რომ ვერს დააშავებს ვარსკვლავური სული ვერაფერს ისეც, რომ აუხ და ისეთი კარმა ეხა დაეკისროს, რომ ამის გამო მე რაღაცა ცუდი მოხდეს, ძალიან სავალალო და მეორე ისე რომ ნუ შესაბამისად ადვილადაც თავისუფლდებიან, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ხა ჭიანჭველას ფეხს ყველა ვაბიჯებთ და რაღაცები ვიღაცაზე ვარსკვლავური სულებით ბრაზდებიან, იმიტომ რომ ფიზიკურ სხეულებში ვართ და რა თქმა უნდა ჩვენი ბიოლოგიური სისტემა ყველაფერზე სათანადოდ რეაგირებს, მაგრამ ისევ და ისევ ანუ
არ შეუძლიათ ვარსკვლავურ სულებს მაგალითად იყვნენ მოძალადეები და აი რაღაცა იმებში ვერ გადავლენ რა დაუკრაფებებში, იმიტომ რომ მათში არ ზისეს ბიოლოგიურად. ასევე შეიძლება რომ ვარსკვლავურ სულებს ქონდეთ ურთიერთობები მიწიერ მატერიალურ სულებთანაც, ოღონდ ეს იქნება ეპიზოდური ურთიერთობები, იმიტომ რომ ვარსკვლავური სულები ძალიან იწყენენ ასეთ ურთიერთობებში, იქიდან გამომდინარე რომ მათთვის ეს რაღაცა მატერიალური თამაშები ზედმეტად უაზრობაა და საერთოდ ვერ ხვდებიან რატო არის საჭირო ამდენი შრომა რომ ამ მატერიაში რამეს მიაღწიოთ და საერთოდ ვერ იაზრებენ რა ხდება და რატო არ არის ეს მოცემული ან რატო არ შეიძლება უფრო მარტივად და მიწიერი სულები ვარსკვლავურ სულებთანაც იტანჯებიან, იმიტომ რომ ვარსკვლავურ სულებს მეტი მოთხოვნილებები აქვთ, თუნდაც სულიერი კუთხით და ასე შემდეგ. ამიტომ ეპიზოდურად შეიძლება იყოს გადაკვეთები, მაგრამ ეს ურთიერთობები შეიძლება დიდხანს არ იყოს გრძელვადიანი. ასევე twin flame-ებსა და არხატებსა და მაგირანებზე კიდევ ის შემიძლია ვთქვა, რომ როდესაც ხდება გააქტიურება, იმიტომ რომ ესე არ არის, რომ სადღაც ჩვენი twin flame თუ არსებობს, თქვა დედამიწაზე და ჯერ არ შეხვედრილ ხარ, ესე იგი ჯერ არ არის გააქტიურებული თქვენი მისია. გააქტიურება ხდება უშუალოდ კონტაქტის დროს, ну სხვა ეტაპებზე სხვადასხვანაირი გააქტიურება ხდება და როდესაც გააქტიურდება, ანუ აი თუ თქვა იპოვე შენი twin flame და გააქტიურდით, განსაკუთრებით ქალმა გააქტიურა მამაკაცი, ხო? ან არხად და მაგირანის შორის, ანუ ამ გააქტიურებას უკან ვეღარ დააბრუნებ, ანუ ეს არის სამუდამო, ეს მას ნიშნავს, რომ всё ეს გზა უკვე დაწყებულია, ეს მისიის გზა უკვე გააქტიურებულია, როგორც უკვე თქვი, შეიძლება აქ იყოს ბევრი შეყრა-გაყრა, მაგრამ საერთო ჯამში გაყრა არ ნიშნავს, რომ მისია დამთავრდა, ან დაკენსელდა, ან შეიცვალა, არა, ეს მას ნიშნავს, რომ უბრალოდ ესე არის ახლა საჭირო და გააქტიურება თუ მოხდა, ესე იგი ადრე თუ გვიან ამ მისიისკენ მიდიან ადამიანები და ესე იგი ძალიან დიდი როლი გაკისრიათ ამ სამყაროში, განსაკუთრებით თუ საუბარი არხაცა და მაგირანზე, რა თქმა უნდა, twin flame-ებსაც, უბრალოდ twin flame-ებში, როგორც თქვი, სამყარო ბევრს არ ითხოვს მანდ, მხოლოდ უპირობო მიმღებლობა, სიყვარული და თქვენი საკუთარი თავის განვითარება და აი არხად და მაგირანს უკვე ძალიან სერიოზული ზოგადად სერიოზული არაფერი არ არის, ხა ყველაფერი ხო თამაშია და მატრიცაა და რაღაც, მაგრამ მეტად უფრო, ასე ვთქვათ, მე დავალება აკისრიათ ამ მატერიალურ სამყაროში. ძირითადად მე მგონი გადმოვეცი ამ ურთიერთობების მონახაზი. რა თქმა უნდა, თითოეულ მათგანში შეიძლება კიდე ჩაღრმავება და ძალიან ბევრი რაღაცაზე საუბარი. აქ უკვე დავალოდებით თქვენს კითხვებს, რა გაინტერესებთ, რომ ორიენტირი შემდეგ ეპიზოდებში, რომელიც ამ თემებს შეეხება, თქვენი კითხვებიდან გამომდინარე გავაკეთო და ეს თემა ტყუილად არ წამომიწყია, იმიტომ რომ ეხლა არის სამყაროში ის ეტაპი, როდესაც ძალიან ბევრი twin flame-ი არხატი და მაგირანი ხვდება ერთმანეთს, იმიტომ რომ ნელ-ნელა ვუახლოვდებით იმ ეტაპს, სადაც ვარსკვლავურმა სულებმა თავიანთი მისია უნდა შეასრულონ. ეს რა თქმა უნდა არ არის უახლოეს წლებში ან შეიძლება ამ ცხოვრებაშიც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან გააქტიურებულია ეს კავშირები და ამიტომ უნდა ვიცოდეთ ამ კავშირების შესახებ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ვარსკვლავური სულების შორის ურთიერთობა ესე უბრალო ფსიქოლოგთან რომ მიხვიდეთ, გავს ძალიან ტოქსიკურ ურთიერთობას, ჩვეულებრივ ტოქსიკურ ურთიერთობას, სადაც გეტყვიან რომ ვიმე, ფსიქოლოგმა წესით არ უნდა გითხრათ, მაგრამ თქვენ თვითონ მიაგნებთ რომ ვიმე ეს ნარცისია და ეს ისეთია და მოძალადეა და ასეთია და უნდა დაანებო თავი, მაგრამ თან ვერ დაანებებ თავს და ასე შორიდან თუ უფრო ენერგეტიკული კუთხით, ბიოენერგეტიკულად არ შევაფასებთ სიტუაციას და არ გავიგებთ რეალურად როგორი ტიპის კავშირი არის ურთიერთობაში, ხო? ძალიან ადვილია რომ დავარქვათ რომ ეს არის უბრალოდ ტოქსიკური ურთიერთობა და მეტი არაფერი და ის ვიღაცა მეორე თქვენი პერსპექტივიდან ცუდია და უნდა შეიშვათ და თავი დაანებოთ, მაგრამ ასე არ არის, იმიტომ რომ ანუ twin flame-ებსა და არხატ და მაგირანების შორის განშორება არის ძალიან მტკივნეული, აი იმდენად მტკივნეულია და იმდენად ზოგადად twin flame-ური კავშირი, ხო, იგივე ხარხატ და მაგირანიც ხო twin flame-ები არიან, ოღონდ უფრო სხვა მისით, ხო? ასეთი კავშირები არის, აი რა დოზითაც შეიძლება რომ ამან სიამოვნება მოიტანოს, ხო, 10 მაგდანი ტანჯვა მოყვება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს არის ურთულესი გზა და ანუ სხვა ადამიანი, აი თქვათ, ხშირად ყოფილა ეგეთ შემთხვევები, რომ თქვათ კონსულტაციებზე ვსაუბრობთ, რომ აი წლები წვალობენ ადამიანები ასეთ ურთიერთობებში და აი ვიღაცა თქვათ, აი დაქალიან, მეგობარიან, ვიღაცა
ფსიქოლოგია უნება, რომ ეს ტოქსიკური ურთიერთობაა და აი რით ვერ დაანებე თავი და ეს შენ მიჯაჭვულობა გაქვს თორე ტოქსიკური ადამიანი და რაღაცა და სინამდვილეში აღმოჩნდება ხოლმე რომ არის ან twin flame-ი, ან იგივე მისი არხატი, ან მაგირანი და შეუძლებელია რომ იქ რაიმე კავშირი დამთავრდეს, ხო? შეიძლება რომ მაგალითად რაღაცა წლები გაყრის პერიოდი როცა არის, გაყრაში არ გულისხმობ ხელის გაწერას, დაშორებას გულისხმობ. აი გაყრის პერიოდში, თქო უნდა შეიძლება რომ რაღაცა წლები გადაგავიწყდეს და შენი ცხოვრებითი ცხოვრება, მაგრამ არ ყუჩდება ეს ყველაფერი ესე მარტივად და განსაკუთრებით აი ქალებისთვის ძალიან რთულია რაც წინაზე ვახსენე, როდესაც გრძნობენ მაგას, რომ მამაკაცი მათ არ ირჩევს მამაკაცი ამ კონკრეტულ ქალს, რომელიც მისი twin flame-ი ან მისი კონკრეტული მაგირანი არის და ეს არის იმდენად მტკივნეული და იმდენად რთული გზა, რომ ამას ესე კლასიკური ფსიქოლოგია ამაზე პასუხს ვერ გაგცემს. უბრალოდ თავის ჭრილში დაინახავს, რომ რაღაცა ტოქსიკური ურთიერთობა ამ ადამიანს რაღაცები აქვს, ესე იგი რახან ტოქსიკური ურთიერთობა შეგვხვდა რაღაცები გაქვს შენ თვითონ დასახილი, განსაკურნებელი შენ სულში და გულში და ქვეცნობიერში და რა თქმა უნდა ხა თუ ფსიქოლოგიის დონეზე და ჭრილში განვხილავთ, ეს მართლაც ასე არის. მაგრამ რეალურად იქ ძალიან სერიოზული რაღაცები შეიძლება ხდებოდეს და აი თუნდაც მეგობრებიც რომ აი ალბათ რა ვიცი ყოფილა გეჩემთ ხო რომ ვიღაცა გეუბნებათ რომ რით ვერ დაანებე მაგას თავი, რით ვერ ამოწურე, რამდენი უნდა იტანჯო რომ მაგას თავი დაანებო და აი ეს რაღაცა კომენტარები, რა თქმა უნდა თუ ადამიანი ასე ტიპის ურთიერთობაში არასდროს არ ყოფილა, მას არ ესმის ეს რას ნიშნავს, ეს როგორი რაღაცა არის და რა თქმა უნდა ასეთი ადამიანის თვალით დანახული ასეთი ურთიერთობა აღიქვება როგორც ძალიან ტოქსიკური და აი რომ რავი რას წვალობ რა. მაგრამ ამაზე გული არ დაიწყოთ, ვინც ასეთ ტიპის ურთიერთობებში ხართ ან ყოფილხართ, უბრალოდ უნდა გესმოდეთ, რომ ადამიანები, რომელსაც ამას არ გადიან და მით უმეტეს, რომელიც გოპები და ჩანდალები არიან, მიწერი სულები და ასეთი გამოცდილება მათ არ ექნებათ არასდროს, რა თქმა უნდა, ისინი ვერასდროს ვერ მიხვდებიან თქვენ გზას, რას გადიხართ, როგორ გადიხართ. ამიტომ უბრალოდ ამ ყველაფერზე შეგიძლიათ არ ესაუბროთ მაინც და მაინც ადამიანებს, იმიტომ რომ ასეთი ტიპის ურთიერთობები არ არის ჩვეულებრივ საჭორაო რაღაცა ყავაზე და სიგარეტის თანხლებით განსახილველი თემები. ეს არის ძალიან სერიოზული თემა, იმიტომ რომ სწორედ აი ამ კვანტური იგივე ვარსკვლავური სულების გავლით ხდება დედამიწის ევოლუცია და ეს იმ ხელა თემებთან არის კავშირში, რომ ეს არ არის უბრალოდ რაღაცა მაწყენინე და ვაწყენინე და რაღაცა გაუბრეზდი და ესე და ეს არ არის ეს დონე, ეს არის ძალიან ძალიან სერიოზული დონე. ამიტომ თუ ხვდებით რომ ასეთ ტიპის ურთიერთობებში ხართ, გირჩევთ რომ ყველასთან არის საუბროთ ამის შესახებ, ან ისეთ ადამიანებთან ვინც არის საუბრობთ, ვისაც ეს არ ესმის, არ ქონია ასეთი ტიპის ურთიერთობა და ვერას ვერ გაიგებს, იმიტომ რომ ის ამას დაახურდებს როგორც ჩვეულებრივი ტოქსიკური ურთიერთობა, რომელსაც მართლა წააგავს ხოლმე კვანტური სულების ურთიერთობა. სულ ეს იყო ამ ეპიზოდში შემოკარგება. უდიდესი მადლობა დონაციებისთვის და ველოდებით თქვენს კითხვებს, იმიტომ რომ ამ თემას ძალიან ესე სიფრთხილით შემომაქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ ქართული ბაზრისთვის მაინც ცოტა ახალია, შეიძლება ასეთი ტიპის კონკრეტული საუბარი ამ თემებზე და ასევე არ მინდა რომ რაღაცა ზედმეტად ისეთი რაღაცები გავაძერო, რისი ადგილი და დროც შეიძლება ჯერ არ არის. ამიტომ დავალდებით თქვენს კომენტარებს, გამოცდილებას, თუ გაქვთ ასეთი გამოცდილება, ან რაიმე კითხვა თუ გაგიჩნდათ ამასთან დაკავშირებით და შემდეგ ეპიზოდებს აქედან გამომდინარე შემოგთავაზებთ. ამ ჩანარს ახლა უკვე ამ ეპიზოდის მონტაჟის დროს ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს ეპიზოდი ზოგადად რამდენიმე დღის წინ მაქვს ჩაწერილი, მაგრამ მე ისე მოხდა, რომ გიპნოთერაპია გავიარე და იქ რაღაცები ცოტა უფრო დაკორექტირდა და დაზუსტდა. ამიტომ აქ მინდა რომ დავურთო ჩემი გიპნოთერაპიიდან პატარა ამონარიდი, ანუ მე თვითონ ვიყავი გიპნოზის ქვეშ და რაღაცა მცირედი ინფორმაცია ასევე მოვიდა, რაც დამატებით ძალიან კარგად შეკრავს ამ თემას. თუმცა თვითონ გიპნოთერაპიის დროს ჩანაწერში კარგად არ არის ახსნილი, უფრო სწორედ მარტივად არის ნათქვამი და აღარ იყო დაკონკრეტება, იმიტომ რომ მივხვდი რაზეც იყო საუბარი და გიპნოთერაპიის მდგომარეობაში რაც რეგრესენტმა იცის, იმაზე ზედმეტ აღარ საუბრობს ხოლმე. ამიტომ წინა სიტყვას გავაკეთებ, რომ კარგად დავხსნა. ასევე მგონი კითხვებიც იყო შემოსული მასთან დაკავშირებით, რომ რა განსხვავება არის აი ამ კვანტურ სულებსა და მოხალისე სულებს შორის და არიან თუ არა ერთი და იგივე ფუნქციის მატარებლები. ხო და იმ
თერაპიის დროს ძალიან კარგად ჩანს მაგაზე ვცემ პასუხს ზუსტად, ოღონდ ძალიან ისე გაკვირით, აი ჩაჭერა რო არ საჭირო, რომ მივხვდეთ რაზე არის საუბარი. ან მოხალისესულებზე მე მაქვს გაკეთებული ერთი ეპიზოდი, თუ არ გაქვთ ნანახი ამ ვიდეოს აღწერაში დაგხვდებათ ეს ეპიზოდი. და აქ მინდა დავაკონკრეტო, რომ ანუ მოხალისესულებს აქვთ აბსოლუტურად სხვა მისია, ხოლო არხატებს და მაგირანებს და twin flame-ებს აქვთ აბსოლუტურად სხვა მისია. ეხლა რა შეერი განსხვავება? ანუ არხატები და მაგირანები არიან სამყაროს არქიტექტორები, ანუ ისინი ქმნიან სამყაროებს და ისინი უნდა ევოლუციონირდნენ შემოქმედის დონემდე, რომ შემდეგ შექმნან ახალი სრულქმნილი სამყაროები, თუნდაც ისეთი, როგორც არის დედამიწა. ანუ ეს არის ტყუპისულებისა და არხატები და მაგირანების ზოგადად დანიშნულება. რაც შეეხება მოხალისესულებს, მოხალისესულები არიან მოსულები იმისთვის, რომ დედამიწას და დედამიწაზე არსებულ ადამიანებს დაეხმარნონ ევოლუციაში, ანუ განვითარებაში, იმისთვის, რომ შემდეგ ეს სულები უკვე მაღალი რანგის ადგილებში ინკარნირდნენ და ზოგადად ევოლუციონირდნენ. შესაბამისად, რანგითაც განსხვავდებიან, იმიტომ რომ ერთ შემთხვევაში ჩვენ გვყავს არქიტექტორები, ხოლო მეორე შემთხვევაში ჩვენ გვყავს უბრალოდ, რა თქმა უნდა, მაღალი ვიბრაციის სულები და რანგის სულები, რომლებიც ჩამოდიან ადამიანების დასახმარებლად, არიან ჰილერები და რა ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანებს ეხმარებიან ზოგადად, ხო? თუმცა ამის გარჩევა შეიძლება იყოს რთული, იმიტომ რომ არხატიც და მაგირანიც, ანუ რომელიც უკვე თავის ევოლუციის მაღალ ეტაპზე არის, შესაძლებელია, რომ მატერიალურ სამყაროში ითავსებდეს ასევე ჰილერის როლს და მუშაობდეს ადამიანებთან და რაღაცნაირად საქმიანობით და მოღვაწეობით შეიძლება ძალიან გავდეს მოხალისესულის საქმიანობას. თუმცა, რა თქმა უნდა, ბიოენერგეტიკულად განსხვავდებიან და ამისი ანუ დადგენა შესაძლებელია, მაგრამ განსხვავება ამ შორის ნამდვილად არის. თვითონ სახელწოდებას თუ ავიღებთ მოხალისესული, ხო? ანუ შეიძლება არხატი და მაგირანიც, ხო, მოხალისესულის რანგში გავიყვანოთ, იმიტომ რომ მათაც არ აქვთ რაღაცა დიდი კარმული გაკვეთილები და რაღაცები, ხო? მოდიან უბრალოდ კარმის გარეშე, თუმცა სანამ დედამიწაზე იმყოფებიან, რა თქმა უნდა, მათზე მოქმედებს კარმა, მაგრამ როგორც კი დედამიწას გაცდებიან, ისინი აღარ იბადებიან იმის გამო, რომ მათ რაღაცა კარმა დარჩათ. ანუ ამის გამო ისინი არ დაიბადებიან ისევ თავიანთი მისიის ფარგლებში. ამიტომ თვითონ სიტყვა და ტერმინი მოხალისესული, როგორც ეს დოლორის კენონმა შემოიტანა, შეიძლება ესე ფართოდ გვანიშნებდეს იმას, რომ მოხალისესული არის ადამიანი, რომელიც სული დედამიწაზე მოსული, რომელიც კარმის გარეშე მოდის. თუმცა ფუნქციურად ძალიან განსხვავდება და სხვადასხვა რაღაცის მატარებლები არიან, იგივე ტყუპისულები, რომლებიც ოვრობითად ჩამოდიან დედამიწაზე, ანუ გაყოფილებით ჩამოდიან და მოხალისესულები, რომელიც ერთად single ფორმაში ჩამოდიან. თუმცა არ ვიცი, ამაზე მეტი დეტალი არ მაქვს, შეიძლება მოხალისესულებშიც არის გაყოფა, მაგრამ ჯერჯერობით ამაზე აი ესეთი ჩემი წყაროებიდან დადასტურებული და დანახული ინფორმაცია არ მაქვს სხვა წყაროებში, სხვადასხვანაირად არის, ამიტომ ვინმე სხვა ადამიანის აზრი რო არ გავიმეორო, ჯერჯერობით, ესეთი ინფორმაცია არის. ახლა კი დაგიტოვებთ უკვე იმ მონაკვეთს ჰიპნოთერაპიიდან და იმედია, რომ ძალიან გესიამოვნოთ ამ ინფორმაციის მიღება, გამიზარდეთ თქვენი ინსაიტები და კომენტარებს ყოველთვის მივესალმები. კატოს ძალიან აინტერესებს ინფორმაციის ჩამოტანა სულებთან დაკავშირებით. სულები, რომლებიც მოდიან დედამიწაზე, აი რა კატეგორიის სულები არსებობენ, საიდან მოდიან? აინტერესებს ძალიან კონკრეტულად წყვილი სულების გზები, აი ერთად რომ მოდიან, ტყუპისულები, აი არხატები და მაგირანები. აი ამ თემასთან დაკავშირებით რა შეგიძლია რომ მოუყვე კატოს? რამდენი რამე. ყველაზე მთავარი ფორმულა რაც შეგიძლია რომ მოუყვე ახლა რის მიხედვითაც მიხვდება კატო. თავი ფორმულა არის ის, რომ სულს არ გააჩნია სქესი. უბრალოდ მეტრულ სამყაროში ხდება სულების დაყოფა ორ სხვადასხვა სქესში, იმიტომ რომ პოლარობებმა გაიცნონ ერთმანეთი. იმიტომ რომ მაგალითად კაციც მე თუ ვარ და კაციც მე თუ ვარ, ჩემ თავს ვერ გავიცნობ, იმიტომ რომ ყველაფერი ჩემშია. მაგრამ თუ პირობითად მე ქალი ვარ და სხვა კაცია, მე იმ კაცის ორგანიზმი მაინტერესებს, მისი თავისებურება მაინტერესებს, ანუ გარეთ რო ხედავ მაინტერესებს, შიგნით რო არ მაინტერესებს, ამიტომ ხდება პოლარულად დაყოფა. რაც შეეხება სულებს, სულები აქ ძალიან ბევრნაირები მოდიან. თუმცა კატოს კონკრეტულად რაც აინტერესებს ეს არიან ვარსკვლავური სულები, იგივე მოხალისესულები.
რომლებიც საქმეებისთვის მოდიან, როგორც თავად კატო არის, თუმცა კატო მოხალისესული არ არის. მოხალისესულები კიდე სხვა რანგის არიან. კატო არის არქიტექტორი. თუმცა იმისთვის, რომ ასეთი მაღალი სივრციდან ჩამოხვიდე დედამიწაზე, მერე სული უნდა გამოეყოს, მერე იმას კიდე რაღაც უნდა გამოეყოს. რაც შეეხება მოხალისესულებს, მოხალისესულები ზოგჯერ ჩამოდიან თითო-თითოდ, ეგეთი ვარიანტიც არსებობს, ანუ გაყოფის გარეშე. მაგრამ მაგაც ახლა ბევრი ინფორმაცია არ მოდის. თითო-თითოდ. მაგრამ სულები, რომლებმაც რაღაცა უნდა შექმნან, ისინი მოდიან პოლარობაში. შექმნასთან არის კავშირში ხო პოლარობა. ხო და ესეც შეიძლება ასე უფრო დაჩქარებულად ხდება რაღაცა პროცესები. აი მოდეს თქვათ ადამიანი თქვათ სახლი გაქვს დასალგებელი რა და სად ერთი ადამიანი რომ მოდის დამალგებელი და სად ორი ერთად რომ მოდის ეგეთი რაღაცა რა. თითქოს ორად იყოფი რომ 4 ხელი გქონდეს და მეტი რაღაცები გააკეთო და თან ისე იყოფა რომ უნარები და თვისებები ისე იყოს გადაკომპლექტებული რომ ერთმანეთს დააბალანსოს პოლარობებში იყვნენ თან რომ მისდულობა იყოს რომ არის არ დაკარგონ ერთმანეთი იმიტომ რომ მისდულობა უნდა იყოს მან ჩამოდიან მოკლედ ესე ურად ტყუპის სულები არიან სულები რომლებიც განვითარების დაბალ ეტაპზე არიან ჯერ მერე მოდიან არხეტები და მაგირიანები ეს არხეტები და მაგირიანებიც იგივე ტყუპის სულები არიან უბრალოდ რაღაცა სხვა ადამიანებმა ესე დაარქვეს მერე რა და რაღაც კლასიფიკაცია მისცეს თორე იგივეა უბრალოდ უფრო მაღალი დონის გაკვეთილია რა ანუ რაღაცა თუ ტყუპის სული არის მე-5 კლასი ეს მე-11-ია თორე იგივე აბსოლუტურად მაგამდე მივა ყველა ტყუპის სული ხო და კიდე რა მკითხა ანუ დაყოფა ასე წვილად მოსვლა იმას ემსახურება რომ უფრო სწრაფად ხდება აშენება ამ რაღაც მიზნების მიღწევა რაც აკის ხო რატომ არის ეგრე რომ კი ახსენე რომ აი 4 ხელი თუ უფრო სწრაფად იზაო მაგრამ სული ხო არ არის შეზღუდული პირობითად ხელების რაოდენობაში ერთ საწყისშიც ხო შეიძლება მატერია შეზღუდული სულის დონეზე არ არის მაგრამ მატერიაში რომ მოდის შეზღუდული აჰა გასაგებ ანუ ორი ადამიანის ცხოვრება უფრო მეტ რამეს ჩაიტევს ვიდრე ერთის ერთმა რო აკეთოს ხო თან პოლუსურია რა ანუ მაგალითად ერთი ადამიანი აი ბიზნესი რო ქონდეს რა ერთი ბუღალტერიას აკეთებს მეორე თქვათ ამარაგებს და სხვა პოლუსებს მოიცავენ და საქმე კეთდება რა მაგრამ მე ამ პოლუსების დამეჩვა არის რთული და გამჯერებით და უკვე ორ ნაწილად იშლები ხო ანუ ორ სხეულში მოდიხარ სხეული თავის თავში მატერიალურ სამყაროში ხო შემოსაზღვრულია შესაბამისად ამ მატერიალურ სამყაროში კიდე თავისუფალი ნებაც არის და ეს ორი ნაწილები მე იბნევიან